დილა მშვიდობის საყვალას საქმიან წარმატებულ სამშაბათს გისურვებთ, რა თქმა უნდა BMG-ის ინფორმაციით სავსე 5 თებერვლის დილასაც საქმიანად ვიწყებთ. მას ასე, მოკლედ ჯერ იყო მეგობრებო და ერთი ღრმაწყლოვანი პორტის საჭიროებას საყენებდნენ ეჭქვეს და ამავე ეჭვების ავტორებმა ვერ წარმოიდგენთ რა დასწრებით ანაკლიის პორტის გარდა გუშინ კიდევ ერთი ხოთის ღრმაწყლოვანი პორტის მშენებლობის არაჩვეულებრივ პრეზენტაციას დაესწრნენ. ახალი ტერმინალის მშენებლობას ფოთში ოპიკის მიერ გამოყოფილი პირადად ამ პროექტისთვის 50 მილიონი დოლარი მოხმარდება. ბათუმში კარბამიდის ტერმინალის მშენებლობას თეოდოროს ბენაკის ავტორობით ვრცელი სტატია გავლენიანმა ევროპულმა გამოცემამ European Interest-მა მიუძღვნა და მისი მნიშვნელობა რეგიონალურ ჭრილში მიმოიხილა. ამ შემთხვევაში ავტორს კარბამიდი პირდაპირ ეთერში აღარ დაუგემოვნებია. ამასობაში კი თელავის აეროპორტიდან შესაძლოა ავიარეისები ბათუმისა და ქუთაისის მიმართულებითაც შესრულდეს, როგორც BMG-ის კახეთის გუბერნატორმა ირაკლი ქადაგიშვილმა განუცხადა, საკითხი ჯერ მოლაპარაკებისაგან წარმოადგენს და თუ დადებითად გადაწყდა ავიარეისები ჯერ ბათუმის, შემდეგ კი უკვე ქუთაისის მიმართულებითაც დაინიშნება. მინისტრის საათის ფორმატში პარლამენტში მოხსენებით 1 მაია ცკიტიშვილი გამოვა. საქართველოს პარლამენტი ვიცე-პრემიერს 8 თებერვალს მოусმენს. სხვათა შორის 2012 წლის შემდეგ საპარლამენტო სესია პირველად თბილისის პარლამენტში, ანუ რუსთაველის გამზირზე მდებარე შენობაში 5 თებერვალს გაიმართება. ამბობენ დეპუტატები სპეციალურად ტკბილი მოგონებების აღგზელოს შესვავენ ქუთაისის პარლამენტის შენობასთან დაკავშირებით. თან გამოსდით ეგ ამბავი. ამასობაში კი საქართველოს უმდიდრესი მოქალაქისა და ქართული ოცნების თავმჯდომარის სარჩელის განხილვაზე სინგაპურის სასამართლომ უარი თქვა. კრედიტ სუიზი ბიძინა ივანიშვილის მიერ მისი ფულის გაფლანგვის საქმეზე არის საუბარი შვეიცარიაში, სინგაპურში, ახალ ზელანდიასა და ბერმუდის კუნძულებზე დაობს. 2019 წლის იანვარში წინა თვესთან შედარებით ინფლაციის დონემ საქართველოში 1,3% შეადგინა, ხოლო წლიური ინფლაცია 2,2% გახლავთ. საქართველოში რეგისტრირებული ავტოსატრანსპორტო საშუალებების მფლობელთათვის 2019 წლის 1 ივლისიდან სამოქალაქო პასუხისმგებლობის სავალდებულო დაზღვევა შემოდის. მსუბუქი ავტომობილის სავალდებულო დაზღვევა 150 ლარი ეღირება. ამბობენ სჩემტაო, მაგრამ აი რა იქნება და როგორ იქნება ეს ამბავი, ამასაც ცხადია დავაგვირგვებით. მოკლედ უკან წარსულში სწრაფი ნაბიჯებით. ამასობაში კი საბაზო განათლების მქონე ახალგაზრდებს, ანუ 9 კლასს დამთავრებულებს საშუალება ექნებათ პროფესიის შესწავლის პარალელურად სრული ზოგადი განათლება მიიღონ, ჩემო ბატონო. სამინისტროში განმარტეს, რომ ეს იმას ნიშნავს, რომ პროფესიული სასწავლებლის დიპლომი სრული ზოგადი განათლების ატესტატს გაუთანაბრდება. და როგორც იქნა ბრიტანულმა ტელეგრაფმა 2019 წლის ტურისტული გზამკვლევი გამოაქვეყნა, რომელშიც მსოფლიოს 10 ქვეყანა და მათ შორის მეოთხე ადგილზე საქართველო არის პოზიციონირებული და შესული. ქვეყნის ტურიზმის ადმინისტრაცია მარიამ ქრივიშვილმა ჩაიბარა, გიორგი ქობულიამ გიორგი ჩოგოვაძის ადგილმონაცვლედ სწორედ ჩვენს მიერ დაანონსებული მარიამ ქრივიშვილი არჩია ჩვენ მარიამს, ისევე როგორც მთელ საქართველოს ტურიზმს წარმატებებს უსურვებთ. მას შემდეგ, რაც ბიძინა ივანიშვილის და ვალების განულების პროგრამის წყალობით საქართველოს არჩეული პრეზიდენტი, ქართული ოცნების რჩეული და არც ერთ შემთხვევაში დამოუკიდებელი კანდიდატი, სალომე ზურაბიშვილი დამოუკიდებელი კანდიდატი არ ყოფილა არც საპრეზიდენტო და მინდა გითხრათ არც პარლამენტის მთაწმინდის მაჟორიტარობის არჩევისას, როცა მაშინდელმა პრემიერ-მინისტრმა კვირიკაშვილმა ომახიანად გამოაცხადა აქაო და ოღონდ სალომე ზურაბიშვილმა გაიმარჯვოს და მთაწმინდის უბანს როგორ გავეკარებით და მისთვის დაგვითმიაო. სხვადასხვა არხებზე და ჩვენთვის მნიშვნელოვან ანალიტიკურ მასალებში ამოიკითხავდით პრეზიდენტის ადმინისტრაციაში განხორციელებულ სხვადასხვა დანიშნებთან დაკავშირებით, რომელიც ქართული ოცნებისთვის
დამახასიათებელ ნეპოტიზმის სერიოზულ ნიშნებს შეიცავს. ცხადია, ამ თემას და ვერ ჩვენ აუვლით გვერდს და ამ ყველაფრით არჩეული პრეზიდენტიც გამოირჩეოდა და ეთყობა ამის გამო ხდება სხვადასხვა თანამდებობებზე სწორედ არა კონკურსის, არამედ გამარტივებული ან საერთოდ პირდაპირ წესით პრეზიდენტის ოჯახთან დაახლოებული ან ნათესაურ კავშირებში ყოფი პირების დანიშვნა. მოდი ესე დავსვათ საკითხი. აქვს თუ არა პრეზიდენტის ნათესავებს სხვადასხვა თანამდებობებზე დანიშვნის უფლება საკუთარი და შესაძლო გამორჩეული კომპეტენციის და პროფესიონალიზმის ფარგლებში? პასუხი არის ცალსახა და მარტივი. დიახ, აქვთ და ისინი აუცილებლად უნდა იყვნენ ზუსტად იმ დამსახურებისთვის, იმ სხვადასხვა პოზიციებზე, რაც მათი პროფესიონალური უნარებიდან მომდინარეობს და ეს ანაზღაურებაც უნდა იყოს ღირსეული. გარდა ერთი მცირედი დეტალისა. როცა საქართველოს პრეზიდენტად არჩევისთვის სახეზე იყო იმგვარი რისკები, რომ პოლიტიკურ გუნდს დაგჭირდათ ყველაზე მძიმეწონოსანი PR მენეჯერის ჩამოყვანა, რომელიც სხვადასხვა აგრძელებს კონსულტაციებს და ასევე დაგჭირდათ ვალების განულების არნახული პოლიტიკური პროექტის განხორციელება. ეს ჩემი მოსაზრება, რომ მინიმუმ თავად პრეზიდენტმა უნდა შეიკავოს თავი ამგვარი დანიშვნებისგან, რომ მის ხალის ალაპარაკოც არ გახადოს ელემენტარული ინტერესთა კონფლიქტი. ეს არ ეხება მხოლოდ ქალბატონ პრეზიდენტს, ეს ეხება ყველა საჯარო პირს, რომელთაც ხელით წიფებათ, რომ მინიმუმამდე დაიყვანონ ასეთი საუბრები. ხო და ვიდრე ვალების განულების პროექტზე გადავალთ და მის შეფასებებს გავაკეთებთ, ერთი საინტერესო დეტალი, რომელიც ჩვენი პარტნიორების GBC-ის ვებზე ამოვიკითხე, BGO გრუპის გაყოფის შემდეგ, სხვადასხვა ამაზე საქართველოს ბანკის ახალი გენდირექტორი არჩილ გაჩეჩილაძე წუხდა. მოკლედ, საქართველოს პრეზიდენტმა, როგორც ჩანს, ჯორჯიან კაპიტალის აქციონერობა არჩია. სალომე ზურაბიშვილის ახალი დეკლარაციის მიხედვით, მის მფლობელობაში უმსხვილესი საინვესტიციო ჰოლდინგის 35 აქციაა, თითოს ფასი ამჟამად 11 ფუნტამდეა. საბანკო საინვესტიციო ჰოლდინგის გაყოფამდე მას ასევე 35 აქცია ჰქონდა ერთობლივ კომპანიაში. სალომე ზურაბიშვილი თელიანი ველის აქციონერის არის. მას მემკვიდრეობით 1212 აქცია აქვს მიღებული. სალომე ზურაბიშვილის აქტივებში ასევე ჩანს ადრევე დეკლარირებული ბინები პარიზში, თბილისში და ასევე ავტომობილი Hyundai, რომელიც თორშტები 6 თუ 7 წლისაა, 2012 წლის გამოშვებაა. საქართველოს პრეზიდენტს ბინის გაქირავებიდან გასულ წელს შემოსავალი ჰქონდა, ეს არის 29000 евро. დაგროვებითი პენსიიდან მან 39847 евро მიიღო. ბოლო ერთ წელიწადში ნანაზოგი საქართველოს ბანკში $50000-დან 35000 შემცირდა, თუმცა დეკლარაციაში გამოჩნდა Société Générale Paris-ში მიმდინარე ანგარიში არსებული 71000 евро და ასევე კიდევ ერთი ანაბარი, რომელიც 8394 ევროს შეადგენს, ესეც უნდა იცოდნენ გადასახადის განმხდელებმა. 2018 წლის დეკემბერში საქართველოს სახელმწიფო ბიუჯეტიდან დეფიციტურად $1.156 მილიონი დაიხარჯა. ეს იანვარ-ნოემბერში პროფიციტული ხარჯვა იყო 116 მილიონი 116 მილიონი ლარისა და შესაბამისად მთელი წლის დეფიციტის ტვირთი დეკემბერზე მოვიდა. 2018 წლის ბიუჯეტის წლიურმა დეფიციტმა $1.19 მილიონი შეადგინა. დეკემბრის $1.156-იანი დეფიციტი განაპირობა იმან, რომ მიმდინარე შემოსავლებს 291 მილიონი ლარით გადააჭარბა, 774 მილიონი ლარი არაფინანსური აქტივების, ანუ საუბარი აქვს კაპიტალური პროექტების წმინდა დაფინანსებამ, ხოლო 102 მილიონი ლარი ფინანსური აქტივების წმინდა დაფინანსებამ შეადგინა. დეფიციტი შემდეგნაირად დაფინანსდა 83 მილიონი სახელმწიფო საშინაო ვალის აღებით, 665 მილიონი ლარი კი სახელმწიფო საგარეო ვალის აღებით დავაკომპენსირეთ. ხოლო 409 მილიონი კი ბიუჯეტის ნაშთზე არსებული თანხის გამოყენებით გადაიფარა. აი როგორ ახერხებს ლავირებას ამ სიტუაციაში ეროვნული ბანკი და ფინანსთა სამინისტრო BMG-ს მთავარ კითხვათაგანია, რომელსაც მის მესვეურებს მიმდინარე კვირაში აუცილებლად დაუსვამთ, მოემზადეთ ქალბატონებო და ბატონებო, ძირითადად ბატონებო სამწუხაროდ რატო ქალბატონები ჭარბობენ თქვენთან და მათთანაც ზათვათ ყოველთვის სასაუბროთ. მოკლედ ძალიან საინტერესო იქნება საუბარი ფინანსთა მინისტრთან, ანუ მაჭავარიანთან, რომელიც გარეგნულად ძალიან წააგავს
ამერიკის ყოფილ ფინანსთა მინისტრს ჰენრი პოლსონს და მისი გეგმებით საკმაოდ საინტერესოა. მით უმეტეს, რომ მაჭავარიანი ბევრ საინტერესო ინიციატივასთან ერთად ასევე სხვადასხვა მიმართულებით ბლოკჩეინიზაციასაც ასახელებს. საინტერესო იყო ტრადიციულად გიორგი ქობულიას მოსაზრებებიც. ამ ჯერზე იგი მივიწყებული ქართულ საზღვაო პერსპექტივებზეც საუბრობდა. კერძოდ იყო ესეთ საინტერესო გზავნილი, საკმაოდ შორსწასულია მოლაპარაკებები ჩვენი საკუთარი, ანუ საქართველოს ფლოტის შექმნასთან დაკავშირებით. ეს გიორგი ქობულიამ The Economist-ის მიერ ორგანიზებულ ფორუმზე მსოფლიო 2019 განაცხადა და ეს არ იყო ყველაფერი, რაზეც მინისტრმა ისაუბრა. გვაქვს საკმაოდ შორსწასული მოლაპარაკებები ჩვენი საკუთარი ფლოტის შექმნასთან დაკავშირებით. ჩვენ ვგეგმავთ მთელი რიგი საზღვაო სერვისების შექმნას. ეს ინფორმაცია კი ნამდვილად გამოადგება გიორგი ქობულიას, თამარ იოსელიანს და ეკონომიკის სამინისტროს სხვა მესვეურებს საერთო სურათის დასანახად რა ხდება რეალურად ამ ინდუსტრიაში. BMG-ის ინფორმაციით Hyundai Deus საკონტროლო პაკეტის შეძენას გეგმავს, თუმცა საუბარია სრულად პაკეტზე, რომელიც სახელმწიფო საკუთრებაშია და ეს თემა გემჩნეველ ბიზნესს ეხება მხოლოდ და ცალსახად. შეგახსენებთ, რომ Deus Shipbuilding and Marine Engineering კომპანია არის სოფლიოში სიდიდით მეორე კომპანია ამ ინდუსტრიაში და ეს ბიზნეს ნასყიდობა კი ფაქტიურად ნიშნავს, რომ Deus გემჩნეველი ბიზნესის 20 წლიანი სახელმწიფო სუბსიდირების შემდეგ მისი სრული პრივატიზება ხდება. ისიც ფაქტია, რომ სამხრეთ კორეული Deus Heavy Industries Group, რომელიც სოფლიოში გემჩნეველი მოწინავე კომპანია, ფაქტიურად 20%-იანი წილი წარმოდგენილი სოფლიოში მისი უპირობო ლიდერი ხდება. ამასობაში კი მსოფლიო ეკონომიკური ფორუმი, რომელიც მათ შორის დავოსის ფორუმის ორგანიზატორიც არის, სხვათაშორის ღირს აღნიშნავთ, რომ დავოსში გამორჩეულად მრავალფეროვანი შეხვედრები და კომუნიკაცია ჰქონდათ ბიზნესთან, საქართველოს მთავრობის პრემიერ-მინისტრს და დელეგაციის სხვა წევრებს. კლაუს შვაბის დაფუძნებული მსოფლიო ეკონომიკური ფორუმმა გლობალური რისკების 2019 წლის ანგარიში გამოაქვეყნა და ანგარიში მსოფლიოს 140 ქვეყანაში 12,000-მდე ბიზნეს სუბიექტის გამოკითხვის შედეგად შედგა და საქართველოში ბიზნესის კეთების მთავარ რისკებად მაინც დასახელდა. მოკლედ პირველი 58%-იანი პიროლობით ეს არის ინტერესთა კონფლიქტი. 30% რისკებს ხედავენ მთავრობის მარცხში, უმუშევრობა არის მესამე პოზიციაზე, არასწორი ურბანული დაგეგმარება 27.5, ენერგოტარიფების შოკი, ფისკალური კრიზისი, უმართავი ინფლაცია, კიბერთავდასხმები, ღრმა სოციალური არასტაბილურობა, რეგიონალური და გლობალური მთავრობების მარცხი 17.5%. მე მინდა კიდევ ერთხელ გითხრათ და აღნიშნო, რომ 2018 წლის ანგარიში საქართველოში ბიზნესის კეთების მთავარ რისკად უმუშევრობა სახელდებოდა, მას ნომერ პირველ პრობლემად 52% ასახელებდა, წელს კი მთავარ რისკად უმუშევრობა ბიზნეს სუბიექტების 27.5%-ს მიაჩნია მხოლოდ. გლობალურად ბიზნესის კეთების მთავარ რისკად კი სწორედ უმუშევრობა მიიჩნევა, ანუ საქართველოიან ყველა სხვა ქვეყანა ანგარიში ჯამში 30 რისკს აფასებს, ყველაზე უმნიშვნელო პრობლემად კი საქართველოში ინფექციური დაავადებების გავრცელებას, წყლის კრიზისს, მონაცემთა მოპარვას და კრიტიკული ინფორმაციული ინფრასტრუქტურის ჩამოშლას ასახელებენ. სულ მალე ამ ინფორმაციას, რომელიც რამდენიმე კვირის წინ Forbes-ზე გამოქვეყნდა, თქვენ უკვე BMG-ზეც იხილავთ. ტრადიციულად გამოვიდა, მინდა გითხრათ, ჩემს მიერ ნახსენები Forbes-ის თებერვლის გამოცემაც და მას უკვე შეგიძლიათ მოიკითხოთ და ნახოთ, არაჩვეულებრივი გამოცემა არის თებერვლის, მაგრამ მოდი ვნახოთ, რას გვთავაზობს მისი რედაქცია ამ თვეში. მისი რედაქცია ისევ ამბობს, თითქოს კომუნიკაციის თავმჯდომარე ვიყო თავად მე, მაგრამ ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, ჩამომართვეს ჯერჯერობით სტატუსი არა, მაგრამ მისი წარდგენის უფლება ჩვენმა არაჩვეულებრივმა ანუკა ჯოხაძემ და მარიამ ადამიანამ სწორედ მათ იშრომეს საიმისოდ, რომ თქვენთვის Forbes-ის ახალი გამოცემა გაეცნოთ.
რატომ გახდა აქტუალური 2008 წლის ტრანზაქცია, რომელმაც როგორც ქართული, ასევე საერთაშორისო საზოგადოების ყურადღება მიიპყრო, ვინ დაზარალდა ამ ტრანზაქციით და რასთან გვაქვს საქმე კითხვებზე პასუხს. Forbes Georgia-ს თებერვლის ნომერში მთავარი რედაქტორი გიორგი ისაკაძე განმარტავს სათაურით ან აკლია, ან არა. მინდა აღვნიშნო, რომ აღნიშნულმა ედიტორიალმა საკმაოდ დიდი გამოხმაურება გამოიწვია Forbes-ის მკითხველებს შორის და მას უკვე 1000-ზე მეტი გაზიარება და ნახვა აქვს. გარდა ამისა, მიმდინარეთვის Forbes Georgia-ში გაეცნობით რადიო ჰერეთისა და მისი დამფუძნებლის რამაზ სამხარაძის უკვე 20 წლიანი რადიო მაუწყებლობის შესახებ ისტორიას BMG-სა და Forbes-ის სახელით ვლოცავთ პარტნიორებს ამ წარმატებას. თებერვლის ნომერიც მინდა აღვნიშნო, რომ ტრადიციულად დახუნტულია სხვადასხვა რეიტინგებით, ერთ-ერთი ასეთი კი ყველაზე მაღალშემოსავლიანი იუთუბერების რეიტინგია, რომლის სათავეშიც 7 წლის რაიანია, რომელმაც იუთუბერობის საშუალებით შეძლო 22 მილიონი ამერიკული დოლარის გამომუშავება. მესამე და მეორე ადგილებს კი ინაწილებენ ჯეიკ პოული დაახლოებით 21 მილიონი ამერიკული დოლარით და ასევე Dude Perfect 20 მილიონი ამერიკული დოლარით. სრული ათეულის ხილვა სწორედ თებერვლის ნომერში შეგეძლებათ, თუმცა დამერწმუნეთ ამ სტატიის წაკითხვის შემდგომ ნამდვილად გაგიჩნდებათ სურვილი ეს ადამიანები YouTube-ზე თავადვე მოძებნოთ. თუმცა ყველაფერი აქ არ სრულდება სპორტის მოყვარულებისთვისაც აქვს რეიტინგი მომზადებული Forbes ამ მიმართულებით თებერვლის ნომერში შეხვდებით ყველაზე ღირებული ჰოკეის გუნდების ათეულსაც. რეიტინგებზე და სიახლეებზე საუბრისას უკვე დავამატებ იმასაც, რომ საჯარო უწყებების მხრიდან საბიუჯეტო თანხების არამიზნობრივად დაუდევრად კომერციული მიზნებით ხარჯვა უცხო ნამდვილად არ არის. მსგავსი მოვლენა ხშირად იმდენად კომიკური ხასიათისაა, რომ ვირტუალურ თუ რეალურ სივრცეში მთავარ სალაპარაკო თემად იქცევა ხოლმე ჩინოვნიკების მხრიდან. საბიუჯეტო თანხების ხარჯვასთან დაკავშირებული მრავალი კითხვის ნიშნისა და ეჭვის გამო კი Forbes Georgia-მ 2018 წლის საბიუჯეტო ფლანგვის მაგალითები შეაჯამა, რომლის წაკითხვაც ცხადია მიმდინარეთვის გამოცემაში შეგიძლიათ. მარიამ, დარწმუნებული ვარ, შენს გახსოვს, რომ ზუსტად 1 წლის წინ Forbes-მა 2017 წელს ყველაზე გამდიდრებული ქვეყნების ათეული წარმოგვიდგინა. Forbes ტრადიციას არ ღალატობს და ამჯერად წარმოგვიდგენს 2018 წელს ყველაზე მეტად გამდიდრებული ქვეყნების ათეულს. ამ შემთხვევაში რეიტინგის სათავეში ირლანდია, რომლის ეკონომიკაც 2018 წელს 4.7%-ით გაიზარდა. ირლანდიას კი მოსდევენ ისეთი ქვეყნები, როგორებიცაა ყატარი, სინგაპური, ლუქსემბურგი და ჰონკონგი. სოციალურ პასუხისგებლობაზე გვაქვს რამდენიმე რეიტინგი, როგორც ამერიკის Just 100 ქვია Forbes-ის ტრადიციული რეიტინგია, რომელსაც აკეთებენ ამერიკულ კომპანიებზე და გვაქვს ქართულ, საქართველოში არსებულ მოქმედ კომპანიებზე რა პროექტებით და ასე შემდეგ წელი რომ შეფასდა, რომელია ყველაზე ესეთ სოციალურად პასუხისმგებელი კომპანია. სიახლე არ იქნება ის თუ ვიტყვი, რომ 2019 წლის 1 იანვრიდან საქართველოში დაგროვებითი საპენსიო სისტემაა მოქმედი, თუმცა მოსახლეობის უმეტესობისთვის გაუგებარია და სარისკოც არის თუ რას მოგცემს სინამდვილეში ახალი საპენსიო სისტემა. Forbes Georgia-ს მკითხველისთვის კი ტრადიციულად რიცხვებში ჩაშლილად და ვრცლად შოთა ტყეშელაშვილი განმარტავს. 2019 წლის 1 იანვრიდან საქართველოში დაგროვებითი საპენსიო სისტემაა მოქმედა, რომლის შედეგადაც 40 წლამდე დასაქმებულ ყველა ქალაქეს სავალდებულო წესით დაზოგვის ვალდებულება გაუჩნდა. ჩემ სტატიაში შევეცადე დამეთვალა თუ რა გავლენას მოახდენს ეს რეფორმა ქვეყანაში სიღარიბის მდგომარეობაზე. სასამართლოს სისტემა, რომელიც ქვეყნის ეკონომიკისთვის ერთგვარ აქილევსის ქუსლად იქცა. ასე აფასებს ელენე კვანჭილაშვილი, Forbes-ის აღმასრულებელი რედაქტორი საქართველოს სასამართლოს სისტემას. 2018 წელს სასამართლოს დამოუკიდებლობის მაჩვენებლით საქართველოს 93 ადგილი უჭირავს 140 ქვეყანას შორის და რაც უფრო მნიშვნელოვანია, ეს მაჩვენებელი წინა წელთან შედარებით არათუ გაუმჯობესებული, არამედ გაუარესებულიც არის. ბოლო 18-20 წელია წრეზე დავდივართ და ერთი და იგივე ტიპის შეცდომებს ვუშვებთ. ეს არის სასამართლო სისტემა. ვერადავერ მოხერხდა ამ ქვეყანაში, რომ სახელმწიფო თამაშისგან გამოსული იყოს ეს სისტემა და იყოს რეალურად მიუკერძოებელი, დამოუკიდებელი და სამართლიანი. ასევე ყველანი ვთანხმდებით, რომ იმისთვის, რომ ქვეყანა ევროპას დაუახლოვდეს, იმისთვის, რომ ის იყოს რეალურად დამოუკიდებელი, ამ სისტემის გამართვა არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი. ირმა ხეცურიანი, არჩილ ჭეიშვილი, გიორგი რამიშვილი, ბესოჯი ქურაული და რევაზ ვაშაკიძე. ეს სახელები და გვარებია, რომლებიც გამოცემა Forbes-მა 2018 წელს დააჯილდო. ამ მკითხველებსა და პარტნიორებს კი წლიური ანგარიში ჩააპარა. ღონისძიებას წინა საახალწლოდ მულტიფუნქციურმა სივრცემ რესპუბლიკამ უმასპინძლა საღამო მართლაც საუკეთესო გამოვიდა, რომელიც ელენე კვანჭილაშვილმა ერთ სტატიაში შეაჯამა და ავტორსვე დავესესხები და გეტყვით, რომ როდესაც ვამბობთ, რომ ეს იყო საუკეთესო, ჩვენ გულისხმობთ მართლაც საუკეთესოს. Forbes-ის წლის
ანტერპრენიორი და კომპანია ჩირინას დამფუძნებელი რეზო ვაშაკიძე კი Forbes-ის თებერვლის ნომერის cover story-ის მთავარი გმირიც გახდა იმ უმსხვილესი კომპანიის დამფუძნებელი, რომელსაც ხორცის წარმოების სრული ციკლი აქვს და რომელიც წარმოების მთლიან პროცესს აკონტროლებს კონკრეტული ქათმის კვერცხიდან თქვენს თებშამდე. გამოცემა Forbes-თან ექსკლუზიურად სიახლეებზე, გამოწვევებზე და მომავლის გეგმებზე საუბრობს. საქართველოს როგორც შუა დერეფნის საზღვაო კარიბჭე. ეს საქართველოს ლოჯისტიკის ასოციაციის თავმჯდომარის გიორგი დობურჯგინიძის სტატიის სათაურია. ავტორი გვიყვება იმ შესაძლებლობებზე, რაც ჩვენს ქვეყანას აქვს, რათა გახდეს და იყოს რეგიონალური ლოჯისტიკური ჰაბი. ნებისმიერი საკანონმდებლო ცვლილება ისე უნდა მოიაზრებოდეს, რომ პოზიტიურ ჭრილში აისახოს როგორც ეკონომიკაზე, ასევე მის თითოეულ ინდივიდზე. ეს ალექსანდრე ძნელაძის საქართველოს ბანკების ასოციაციის პრეზიდენტის სიტყვებია სტატიიდან სახელად ჭარბვალიანობა, რეგულირება და ეკონომიკური ზრდა. ახალი ნომერი უკვე გაყიდვაშია, სტატიით დაინტერესებულ პირებს კი მისი წაკითხვა ცხადია Forbes Georgia-ს თებერვლის ნომერში შეუძლიათ. ბოლო 20 წელიწადში კი ერთ მოსახლეზე შემოსავლის ზრდით საქართველოს მერვე ადგილს იკავებს. ეს მონაცემი დარწმუნებული ვარ, ბევრი ადამიანისთვის უცხო არის. რა არის მიზეზი, რის გამოც ამ ერთ მოსახლეზე შემოსავლის ზრდით საქართველოს მოწინავე პოზიციას იკავებს უკვე 20 წელია, თუმცა ამ 20 წლის განმავლობაში ქვეყანა მაინც ვერ შეძლო გამდიდრება. ამ კითხვებზე პასუხებს სწორედ ბესონ ამჩავაძის სტატიიდან შეძლებთ რომ ამოიკითხოთ. ანუ ბოლოს დავამატოთ ისიც, რომ დღეს BMG-ის და Forbes-ის მასპინძელი იყო ვაკის მედიათეკა. მადლობა მათ ამ შესაძლებლობებისთვის. და ეს არ არის ყველაფერი, რასაც BMG გთავაზობთ ამ მშვენიერ სამშაბათ დღეს, როცა ყველა საქმიანს და გამორჩეულს ბარაქიან დღეს გისურვებთ. მოკლედ, მუნიციპალური განვითარების ფონდის ინფორმაციით ბიზნეს სახლის მშენებლობისთვის ტენდერი გაზაფხულზე გამოცხადდება. კიდევ ერთი ყოფილი პრემიერის დროს დაანონსებული სამთავრობო ქალაქის მშენებლობის პროექტის შესაძლოა აღარ განხორციელდეს. ეს ინფორმაცია უკვე გიორგი ქობულიასგან შევიტყვეთ. სახელმწიფო გაზის სადისტრიბუციო კომპანიებისა და გაზის ინფრასტრუქტურის მშენებლობაზე მოთხოვნები მკაცრდება, ქალბატონებო და ბატონებო, და ვინ თუ არა ესეთ მკაცრ და ომახიან ტონში, საიმისოთ რომ არ ჩამოვარდეს არც ერთ შემთხვევაში ის მაზანდა, რაზეც ყოველდღიურად BMG საქმიანი დილით იწყებს და შემდგომ ეს ყველაფერი გრძელდება არჩეულებრივი საქმის კურსით და ავტორებით. ანალიტიკოსებით, რომელიც ბიზნეს მედიის თანამშრომლები არიან, მოკლედ ამ მაზარდის შენამჩნეველი და ამ სიმკაცრის არის თავადან ალპიაშვილი, რომელსაც პირველი ბლოკი ამ შემთხვევაში უკვე გამზადებული აქვს ინფორმაციებისა და ბიზნესსა და ეკონომიკაზე. მშვიდობისა გიორგი და მიესალმებით მაყურებელს. კაცრი ალპიაშვილი, რომელიც ნიუსებს გაგაცნობთ. სიახლეების პირველი ბლოკის დრო არის დამბლოთ და არც ისე მკაცრად, მაგრამ ძალიან საინტერესო ამბებს გაგიზიარებთ. 1 მილიონი ლარის ინვესტიციით ქუთაისში პლასტმასის გადამამუშავებელი საწარმო შეიქმნება. ქუთაისის თავისუფალი ინდუსტრიული ზონის აღმასრულებელი დირექტორის ინფორმაციით, საწარმოს ჩინური კომპანია აშენებს და პლასტმასის გრანულებს დაამზადებს, რომელიც ექსპორტისათვის იქნება განკუთვნილი. თავისუფალ ეკონომიკურ ზონაში პლასტმასის გადამამუშავებელი საწარმოების მშენებლობის სურვილი გასულ წელს ჩინურმა და ინდურმა კომპანიებმა გამოთქვეს, მაგრამ მაშინ პროცესი შეფერხდა. მიზეზი კი ის საკანონმდებლო ინიციატივა გახდა, რაც საქართველოში პლასტმასის ნარჩენების გადამუშავების შეზღუდვას ითვალისწინებს. თუმცა მოგვიანებით პროცესი განახლდა. ბიზნეს სახლის მშენებლობისათვის ტენდერი კი გაზაფხულზე გამოცხადება. ამასთან დაკავშირებით ინფორმაცია BMG-ის მუნიციპალური განვითარების ფონდიდან მიაწოდეს. ისინი ამბობენ, რომ სამშენებლო პერიოდისათვის განსაზღვრული არის 24 თვე, ანუ 2 წელი. პროექტი კი სავარაუდოდ 55 მილიონი ლარის ღირებულების იქნება. ბიზნეს სახლის ტენდერი რამდენჯერმე ჩაიშალა, შედეგად უწყება მის ხელახლა უნდა გამოაცხადოს. ბიზნეს სახლის პროექტი ჯერ კიდევ 2016 წელს პრემიერ-მინისტრ გიორგი კვირიკაშვილის პერიოდში დაანონსდა. მუნიციპალური განვითარების ფონდის მიერ BMG-სათვის მიწოდებული ინფორმაციის ვებგვერდზე გამოქვეყნებიდან რამდენიმე საათში ეკონომიკის მინისტრმა თქვა, რომ კიდევ ერთ პროექტთან დაკავშირებით, რომელიც სამთავრობო ქალაქს ეხება, ჯერ საბოლოო გადაწყვეტილება აშენდება თუ არა ის საერთოდ მიღებული არ არის. ეს კიდევ ერთი პროექტია, რომელიც სწორედ კვირიკაშვილის პრემიერობის დროს იყო საზოგადოებისათვის წარდგენილი, თუმცა ვადები ამ შემთხვევაშიც უკვე დარღვეულია.
რაც შეეხება ბიზნეს ახლის პროექტს, კვლავ რომლის განსახორციელებადაც ბიუჯეტიდან გამოყოფილი თანხები კომერციულ ბანკებში დეპოზიტებზეა განთავსებული. მუნიციპალური განვითარების ფონდის ინფორმაციით, შენობა ნაგებობის მშენებლობისათვის მათ ჯამში ჩაერიცხათ 61,12,000 ლარი. ამ თანხიდან დღეს მდგომარეობით ბანკებში არსებული დეპოზიტების ნაშთები ასეთ სურათს გვაჩვენებს. TPC-ის შემთხვევაში დაახლოებით 21,12,000 ლარია, ლიბერტი ბანკში 15 მილიონი ლარი გახლავთ, საქართველოს ბანკში 12 მილიონი ლარია განთავსებული, ტერა ბანკში 8, ბაზის ბანკში 5 მილიონი ლარი. უწყება განმარტავს, რომ ეს თანხები შესაბამის ბანკებში სხვადასხვა პერიოდშია განთავსებული და დღის მდგომარეობით მითითებული დეპოზიტებიდან ფონდის მიერ მიღებული სარგებელი 3,9 მილიონ ლარს აჭარბებს. საქართველოში რეგისტრირებული ავტოსატრანსპორტო საშუალებების მფლობელებისათვის კი 2019 წლის 1 ივლისიდან სამოქალაქო პასუხისმგებლობის სავალდებულო დაზღვევა ამოქმედდება. საკანონმდებლო პაკეტი, რომელიც მთავრობამ უამზადა, პარლამენტში ბიუროს წარედგინა. კანონპროექტი ადგენს წლიური სადაზღვეო პრემიის მინიმალურ და მაქსიმალურ ოდენობებს ავტოსატრანსპორტო საშუალებების კატეგორიების მიხედვით, რომელიც არის წლიური და განისაზღვრება ავტოსატრანსპორტო საშუალებების კატეგორიების შესაბამისად. კერძოდ, მოტოციკლეტისათვის, რომლის ძრავაც მუშაობს დაახლოებით 50 სანტიმეტრ-კუბზე და მეტი არის 75 და 100 შორის, 75-ზე განისაზღვრება 100 ლარი. მსუბუქი ავტომობილებისათვის, რომლის ნებადართული მაქსიმალური მასაც 3500 კილოგრამია, ხოლო დასასხდომი ადგილების რაოდენობა 800 არ აღემატება, 100-დან 150 ლარამდე გადასახადის გადახდა გახდება საჭირო. ავტობუსებისათვის, სადაც დასაჯდომთა რაოდენობა 800 აღემატება, ამ შემთხვევაში დაახლოებით გადასახდელი თანხა 160 ლარიდან 240 ლარამდეა. სატვირთო ავტომობილების შემთხვევაში კი თანხა აღემატება 210 ლარს და მაქსიმალური ზედაზღვარი იქნება 310 ლარი. მისაბმელებისათვის დაახლოებით 50-75 ლარი განისაზღვრება, სასოფლო-სამეურნეო მანქანებისათვის კი დაახლოებით 60-90 ლარის ფარგლებში იქნება გადასახდელი. საკანონმდებლო ცვლილებაზე რეგულირების გავლენის შეფასების იგივე რიას დოკუმენტის მომზადება კი პარლამენტისათვის ნებაყოფლობით იქნება. ასეთი მიდგომით მომზადდა ნორმატიული აქტების შესახებ კანონში ცვლილებები, რომლის წარდგენასაც ეკონომიკის სამინისტრო თებერვალში გეგმავს. მინისტრის მოადგილე ნათია მიქელაძემ BMG-სთან განმარტა, რომ პროექტი ფაქტობრივად უკვე მზად არის, თუმცა მომავალი კვირის ბოლომდე ცალკეული სახელმწიფო უწყებებისაგან შენიშვნებსა და კომენტარებს ელოდებიან, რომელთა გათვალისწინების შემდეგაც უკვე კანონპროექტის საბოლოო ვერსია გადაეგზავნება პარლამენტს. მისივე ინფორმაციით, ნორმატიული აქტების კანონში უკვე ამოქმედებული ცვლილებებით პარლამენტარების მიერ ინიცირებულ კანონპროექტებზე დართული განმარტებითი ბარათების მომზადება საკმაოდ გამკაცრებული იქნება. მინისტრის მოადგილე ამბობს, რომ კანონპროექტის მიხედვით მთავრობამ დადგენილებით უნდა განსაზღვროს იმ კანონების ჩამონათვალი, რომელთა ცვლილების შემთხვევაშიც რიას მომზადება აუცილებელი იქნება. მობილურ ოპერატორებს აბონენტები უმცირდებათ. კომუნიკაციების კომისიის ინფორმაციით 2018 წლის დეკემბრის მდგომარეობით კომპანიებს აბონენტებზე გაცემული 4,893,000 აქტიური სიმბარათი უფიქსირდებათ, რაც 2017 წლის დეკემბერთან შედარებით 235,000 სიმბარათით ნაკლებია. ქვეყნის საერთო მოსახლეობის რაოდენობის გათვალისწინებით, რომელიც 3,729,635 ადამიანია, ერთ ადამიანზე საშუალოდ 1,3 აქტიური სიმბარათი მოდის. აბონენტების 40% მაქტიკომის მომსახურების ქსელშია, 36 სილქნეტი და 24 კი ბილაინის მომსახურებაში. ინტერნეტ აბონენტების რაოდენობას კომუნიკაციების მარეგულირებელი ეროვნული კომისიის მონაცემებით ერთ წელიწადში ფიქსირებულ ინტერნეტზე 11%-იანი ზრდა ფიქსირდებოდა. 2018 წლის დეკემბრის მდგომარეობით კომპანიებს ჯამში 725,267 აბონენტი ჰყავდათ. ეს წინა წლის ამავე პერიოდს თუ შევადარებთ, 651,553 აბონენტი ფიქსირდებოდა. ინტერნეტის ბაზარსაც ძირითადად ორი კომპანია, მაქტიკომი და სილქნეტი ინაწილებენ. პირველი შემთხვევაში აბონენტების მომსახურება 52%-იან წილს იკავებს, ხოლო მეორე შემთხვევაში 38%-ს. რაც შეეხება ახალი ქსელებისა და ახტელის შემთხვევაში
მონაწილეებს, რომლებიც მათ სერვისს იღებენ, მათი წილები ფიქსირებულ ინტერნეტ ბაზარზე მინიმალური არის. აღსანიშნავია, რომ აქტიკომს გასულ წელთან შედარებით სააბონენტო ბაზა 78,000 მომხმარებლით გაეზარდა, სილქნეც კი 295,000 აბონენტით შეუმცირდა. მობილური კომპანიების ჯამურმა საცალო შემოსავალმა კი 2018 წელს 491 მილიონ ლარს გადააჭარბა, რაც წინა წლის ფინანსურ შედეგს 33 მილიონით აღემატება. 2016 წელთან შედარებით კი ზრდა 63 მილიონიანია. მთლიან შემოსავლებში მაქტიკომის წილი იყო 225 მილიონი ლარი, სილქნეტის შემთხვევაში 160 მილიონი, ბილაინის შემთხვევაში კი 79 მილიონი ლარი ფიქსირდება. ეკონომიკის მინისტრის მოადგილემ სექტორის წარმომადგენლებთან შეხვედრისას, რომლის დროსაც გაზის ინფრასტრუქტურაში არსებული გამოწვევები და მათი დაძლევის გზები განეხილეს, ნათია თურნავამ განაცხადა, რომ სახელმწიფო გაზის სადისტრიბუციო კომპანიებისა და გაზის ინფრასტრუქტურის მშენებლობაზე მოთხოვნები მკაცრდება. კიდევ ერთი მიმართულება, რომელზეც მან გაამახვილა ყურადღება, იმ კომპანიებისა და ფიზიკური პირების სერტიფიცირება, რომლებიც დაკავებულები არიან გაზის მოწყობილობების სამონტაჟო სამუშაოებში. გადავწყვიტეთ, რომ შეიქმნება სპეციალური ჯგუფი, მათ შორის გაზის ლიცენზიანტების, გაზის კომპანიებში დასაქმებული პერსონალის გადამზადების თვალსაზრისით, იმიტომ რომ მათი მაღალი კვალიფიკაცია ეს არის გარანტი მოსახლეობის მომხმარებლის უსაფრთხოებისა. გარდა ამისა, უფრო აქტიურად ჩაერთვებიან ისინი ჩვენთან ერთად სხვადასხვა ტექნიკური გადაწყვეტის მოძებნაში, სხვადასხვა ტექნიკური საშუალებები და მოწყობილობები არსებობს იმისთვის, რომ გამკაცრდეს კონტროლი თუნდაც იმაზე, რომ მომხმარებელმა თვითნებურად არ მოხსნას პლომბი, თვითნებურად არ მიაერთოს გაზი, ასე ვთქვათ, და არ შეუქმნას საფრთხე საკუთარ თავს და მის გარშემო მყოფ ადამიანებსაც და ამ მიმართულებით ჩვენ მათთან ერთადაც გავაგზავნებთ მუშაობას. ჩვენ უკვე დავიწყეთ მუშაობა ეკონომიკის სამინისტროსთან ერთად რეფორმებზე, რომელიც ისახავს, რომ უსაფრთხოების სტანდარტები გაზმომაგრების სექტორში ამაღლდეს. პრაქტიკულად უკვე მომზადებული გვაქვს პირველი პროექტები ამ მიმართულებით. საუბარი არის დაუშვათ, ვინ იქნება პასუხისმგებელი შიდა ქსელის მოწყობაზე, იქნება თუ არა მე აუცილებელი, ასე ვთქვათ, პერიოდული შემოწმება შიდა ქსელის, იქნება თუ არა მომხმარებლის პასუხისმგებლობაც იმ შემთხვევაში, თუ დარღვეული იქნება დაუშვათ კარგული დანადგარების მონტაჟის წესები და შესაბამისად ამ ყველაფერ ერთობლიობაში ჩვენ ამას ვუყურებთ როგორც გამოსავალ, როგორც მოკლე ასე გრძელვადიან პერიოდში. ძალიან მნიშვნელოვანია პასუხისმგებლობების გადანაწილება. მთელ მსოფლიოში კვლავ ვიმეორებ, შენობის შიგნით უკვე დამონტაჟებული ხელსაწყოების ექსპლუატაციაზე პასუხისმგებელი არის ფლობელი და არა კომპანია. ბინის პატრონი არის პასუხისმგებელი სწორ ექსპლუატაციაზე, თუ მას შესაბამისი ინსტრუქტაჟი ჩაუტარდა, თუ ხელსაწყოები წესიერად ტექნიკური პირობების დაცვით არის დამონტაჟებული. ძალიან მნიშვნელოვანია კანონმდებლობაში ცვლილება რომ იქნება შეტანილი, იქ პასუხისმგებლობების გადანაწილება უნდა მოხდეს და გაიმიჯნოს, სად მთავრდება კომპანიის პასუხისმგებლობა, სად იწყება მობინადრის პასუხისმგებლობა. ესეთი ამბავია საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ახალ ხელმძღვანელად. არ ვიცი ვისთვის მოულოდნელად თუ ვისთვის მოსალოდნელად, მაგრამ ჩვენს მიერაც ესე იყო დაანონსებული. მოკლედ, მთავრობის რჩეული კონკურსის წესის შესაბამისად მარიამ ქრივიშვილია. ქრივიშვილი ამ დრომდე კომპანია ვოიაჟერის დირექტორის პოსტს ეკავა უბრალოდ, ეხლა უკვე ცხადია ვეღარ იქნება. ვოიაჟერი საქართველოში 5 ავიაკომპანიის გენერალური დისტრიბუტორი გახლავთ. წინა მთავრობის პერიოდში ქრივიშვილი ტურიზმის ადმინისტრაციის ხელმძღვანელის მოადგილეც გახდათ და შესაბამისად ყველანაირად არსებობს იმის წინაპირობა მარიამის პორტფოლიოდან გამომდინარე, განათლებიდან და ასევე პრაქტიკულად დაგროვებული გამოცდილებიდან მას სჭირდება წარმატება. ეს წარმატება საქართველოს წარმატებაც არის, წარმატებები მარიამ ქრივიშვილის. ფოტოშორის კარგი ამბებით დახვდა მას ადმინისტრაცია, საქართველოს და ზოგადად სფერო საუკეთესო ტურისტულ მიმართულებებს შორის დასახელდა ჩვენი ქვეყანა კიდევ ერთხელ. უცნაურია, რატომ არ სტუმრობს ამ ქვეყანას კიდევ უფრო მეტი ტურისტი. ტელეგრაფმა ასე დაწერა საქართველოზე და 2019 წლის 10 საუკეთესო ტურისტულ მიმართულებას შორის მოახვედრა. საქართველოს მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე ლამაზი ადგილი და ნამდვილად უცნაურია, რატომ არ სტუმრობს
სტუმრობს ამ ქვეყანას კიდევ უფრო მეტის ტურისტი, მაღალი მთებით, უძველესი მონასტრებით, სტუმართმოყვარე ხალხი ცნობილი საქართველოს ღვინის სამშობლოა, სადაც ტურისტულ ბილიკებს უნდა გაჰყვეთ და ისე ამოვნოთ გასულ წელს 8 მილიონზე მეტი საერთაშორისო ვიზიტი შედგა ამ ქვეყანაში. ლონდონსა და ქუთაისის შორის დანიშნული პირდაპირი ავიარეისის შედეგად კი 2019 წელს საქართველოს თოვლით დაფარულ მწვერვალებს, მდელოებზე მოფენილ ვენახებს და ლამაზ ქალაქებს ბევრი სტუმარი გამოუჩნდება, დაწერა ჟურნალისტმა სწორედ ტელეგრაფის მკითხველებისათვის. ხო, მე არ ვიცი ახლა ტელეგრაფის ჟურნალისტის ვიდეო, რომელიც ახლა მინდა გაჩვენოთ, ნანახი ჰქონდა თუ არა, მაგრამ დაწუნებული ვარ სურვილს ბახმაროში მოგზაურობის. ეს თოვლიანი გარემო მასაც გაუჩენდა, ბახმაროს სულ რამდენიმე დღის წინ დაბის სტატუსი მიენიჭა და ამ დროისთვის ბახმაროში გასული 5 წლიდან მოყოლებული 5 მილიონ ლარზე მეტი ინვესტიცია ჩადებული ელექტრომომარაგების პროექტში, რაც ბახმაროს დიდი ხნის პრობლემაა. ბახმარო ევროპაში ერთ-ერთი ყველაზე მაღალმთიანი კურორტია, მდებარეობს ჩოხატაურის მუნიციპალიტეტში, მესხეთის ქედზე. იგი მდინარე ბახვისწყლის ხეობაშია და ზღვის დონიდან აქ არის საუბარი დაახლოებით 1900-დან 2050 მეტრის სიმაღლეზე. გეგმის მიხედვით ბახმარომ ზამთრის სეზონზე დღეში 8000-მდე, ხოლო ზაფხულში 15000-მდე დამსვენებლის მიღება უნდა შეძლოს. პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. გარემოს ეროვნული სააგენტოს ცნობით ამინდი ხუთებერვალს სინოპტიკური სიტუაციის აღწერის მიხედვით ახლა მე ისევ ჩამოგიყალიბებთ, მე მომწონს ეს როლი, ძალიან მომწონს. თან სტუმარი იგვიანებს ის როლის და კი არ ვწელა, უბრალოდ მინდა რომ უფრო საინტერესოდ გამოგცეთ. ვიდრე მე? ბაჩოვის. და იცოდი თუ არა რომ ხუთებერვალს რითი იყო განპირობებული არა მე გეტყვი ეს იქნება კასპიის ზღვის ჩრდილო-აღმოსავლეთიდან მოქმედი ცივი ჰაერის მასების მცირე ნაწილისა და სამხრეთის მოქმედი შედარებით თბილი ჰაერის მასების ურთიერთმოქმედებით ანუ ეგენიც სადღაც ჯვარდებიან ეტყობა და იმიტომ გამოდის ესეთი ამბავი მოკლედ მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება ეს უმეტესად უნალექო ზოგან იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულების ძლიერი ქარი ზოგან არ იქროლებს აუცილებლად უნდა დავიწყოთ სოხუმით სადაც 17 გრადუსი სითბო იქნება ბათუმში 18 გრადუსი სითბო ეს ყველაფერი ცალსახად არის უნალექო ჩემს მიერ ჩამოთვლილი ქალაქები ქობულეთი 17 გრადუსი სითბო ქუთაისი 19 ზუგდიდში სითბო 20 გრადუსამდე წავა ანაკლია, არც აკლია და არაფერი, იმიტომ რომ იქაც თბილა 19 გრადუსია. ოზურგეთი 19 გრადუსი, ონში ნალექიც არ არის, 13 გრადუსია, გორი 11 გრადუსამდე გათბება, ცხინვალში 11 გრადუსია, ასევე მარნეულში 11 გრადუსია. რუსთავი ოდნავ ჩამორჩება მარნეულს, მიუხედავად სიახლოვისა და ჰაერის ტემპერატურა 10 გრადუსამდე გათბება, ახალციხეში 10 გრადუსი, ბორჯომიიც 10, ბაკურიანში, აბა ეხა როგორ იქნება სხვანაირად, აბა ჩამოვიწიეთ 5 გრადუსი სითბო. და აქაც უნალექოა სამწუხაროდ, ახალქალაქი 6, სტეფანწმინდა იქნება 3 გრადუსი. თელავი 9 გრადუსი და დედაქალაქი აქ დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება იქნება. ქალბატონებო და ბატონებო, თბილისელებო, უმეტესად უნალექოდ იქროლებს მაინც აღმოსავლეთის მიმართულების ქარი, თუმცა არა ისე, რომ ამან რაიმე განსაკუთრებული დისკომფორტი შეგექმნათ. საშუალო ტემპერატურა ხუთებერვალს ამ მშვენიერ და ბარაქიან სამშაბათ დღეს 10 გრადუსამდე გათბება. აბა წარმატებულ დღეს გისურვებთ ყველას კიდევ ერთხელ. მოდი ვნახოთ რა გველის დღეს კიდევ საინტერესო საქმიან დილაში და ჩვენც სარეკლამო პაუზის შემდეგ აუცილებლად დაგიბრუნდებით.
თებერვალს დილას საქმიანად იწყებენ ნინო თანდილაშვილი, ევა ბოჭორიშვილი, გოგა მელიქიძე, თათია ჩაფიჩაძე და ანა კაკუშაძე, ნინო გურაშვილი და ქეთევან გორგაძე. მაია სიდამონიძის სტუმარი ქეთი ჭომბურიძე იქნება. დილა საქმიანია ტელევიზორზე. ატმოსფერული ჰაერის ხარისხის მონიტორინგის ქსელი გაფართოვდა. ამ ეთერში დაანონსებული ამბავი ახლა უკვე მოქმედებაშია და თუ რამდენიმე წლის წინ ჰაერის ხარისხის შეფასება ქვეყანაში მხოლოდ 4 ქალაქში ხდებოდა, ამ დროისათვის გაზომვებს 8 ავტომატური სადგური და 1 მობილური სადგურის დახმარებით ატარებენ. გარდა სტაბილური ავტომატური სადგურებისა, ინდიკატორული გაზომვები საქართველოს 25 ქალაქში ტარდება, რომლის ნიმუშებიც ბრიტანეთის წამყვან ლაბორატორიაში იგზავნება და შედეგებსაც სწორედ ასე ითვლიან. მოკლედ იმ ფონზე მეგობრებო, რომ გარემოს დაბინძურებაზე, პრობლემებზე და ჰაერის მდგომარეობაზე არ ვიცი, უკიდეგანოდ ყველა მსჯელობს, ზოგჯერ ისიც ხდება ხოლმე, რომ ეს მსჯელობა ცხადი არგუმენტებსაც ცდება. ნუ ამას როგორ უნდა ავზდეთ, როცა ერთი ვებგვერდის არსებობის შესახებ უნდა მოგიყვეთ ძალიან ბევრი მიზეზის გამო. პირველი მიზეზი არის ის, რომ ამ თემაზე სოციმედიაში ძალიან ბევრი ჩემი მეგობარი და მიმდევარი საუბრობდა და მე ვიყავი ამაყი. ამაყი რატო ვიყავი? ამას გეტყვით, ეს კავშირშია მეორე მიზეზთან. ჩვენი დღევანდელი რესპონდენტი დაგვირდა, რომ ergovg აი ამ მისამართზე კონკრეტულ ქალაქებში ჰაერის დაბინძურების შესახებ ინფორმაციის მიღება ნებისმიერ მსურველს სულ მალე შეიძლება. ეს სულ მალე ჩვენი მიზეზით უფრო მეტად გაიწევა, მაგრამ ნინო თანდილაშვილი ჩვენთან ერთად არის გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილე საქმიანი დილის სტუდიაშია და იგი წარადგენს პრეზენტაციას BMG-ს ეთერში საიმისოთ, რომ ვილაპარაკოთ უკვე ვებზე, რომელიც ფაქტიურად მინიმუმამდე კი არა, ეხლა არ თუ ვინმე პროვოკატორი არ შეხვდა, მოსპობს საერთოდ საუბრებს ჰაერის დაბინძურების რეალურ მაჩვენებლებთან დაკავშირებით. ნინო, დიდი მადლობა დილამშვიდობის. დილამშვიდობის მოგესალმებით. მადლობა გიხდით მოწვევისთვის. კი, შესრულდა. მე ძალიან ზუსტად მახსოვს, რომ თქვენი ეთერის საშუალებით მოქალაქეებს ვუთხარით, რომ იქნებოდა ესეთი პორტალი, სადაც ისინი რეალურ დროში ნახავდნენ ინფორმაციას და ჩვენ ძალიან ბევრი ვიმუშავეთ ამ პორტალზე, დაახლოებით 2 თვიანი სამუშაო პროცესი გავწიეთ იმისათვის, რომ აი ესეთი ფორმით ყოფილიყო ჩამოყალიბებული ყველასთვის გასაგები, მარტივად აღქმადი ენით არის გაკეთებული ეს პორტალი, გრაფიკული, ასე ვთქვათ, გამოსახულებები არის. ეს საშუალება, რომელიც დავინახოთ, დაახლოებით როგორ გამოიყურება და იმ დაკლიკებით, სადაც ეს ნიშნულები არის, რომელსაც ახლა ჩვენს პირდაპირ ეთერში ამ ვებგვერდზე ვახორციელებთ, რეალურად მარტივად დაინახავს ნებისმიერ მომხმარებელი კონკრეტულ ადგილას რა მონაცემები ფიქსირდება. თუმცა ერთი მთავარი კითხვა, პირველი კითხვა ამ შემთხვევაში გამხსნელი რაც ნინოსთან არის, რომ 2 თვის თავზე დასრულებული ვები და დატა, რომელიც ავტომატურად გადამუშავდება, რამდენ ხანში ერთხელ ახლდება ნინო ეს ინფორმაცია, ეს ყველაფერი როგორ არის ამ შემთხვევაში აქ წარმოიდგენილი. მოგახსენებთ, ანუ თქვენ თვითონ ხედავთ პორტალზე, რომ ჩვენ დატანილი გვაქვს, ანუ ავტომატური სადგურები, სწორად აღნიშნეთ, თქვენ ესეთი არის 8 და 1 მობილური სადგური, რომელსაც გადავაადგილებთ და მობილური სადგურის ლოკაციებიც დატანილი გვაქვს ხოლმე, სხვათა შორის და ვაპირებთ, რომ ანუ ყველა იმ ადგილას, სადაც ჩავალთ აბსოლუტურად მონაცემები აისახოს საიტზე და გვაქვს ინდიკატორული გაზომვები. ანუ მობილური სადგურიდან მოსული მონაცემები 1 საათის შუალედით ხდება განთავსება, ანუ მოდის მონაცემი და 1 საათში ახლდება საიტზე და შესაბამისად რეალურ დროში ნახულობს მომხმარებელი რა არის დაბინძურების წყარო და სად როგორი მდგომარეობა გვაქვს და გვაქვს ინდიკატორული გაზომვები. იცით რომ ჩვენ 25 ქალაქში ვატარებთ ინდიკატორულ გაზომვებს, ეს არის ჩვეულებრივად სინჯარების განთავსება ხდება კონკრეტულ ლოკაციებზე, ხდება ნიმუშების აღება დაახლოებით 2 კვირიანი პერიოდის განმავლობაში, წლის განმავლობაში ჩვენ 4-ჯერ 5-ჯერ ვატარებთ ესეთი ტიპის გაზომვებს, იგზავნება ბრიტანულ ლაბორატორიაში და შედეგები იცით რომ უკვე განთავსებული არის საიტზე. ანუ როგორც კი ჩვენ ინდიკატორული გაზომვის შედეგები გვაქვს, ცხადია რომ ის ახლდება შესაბამისად და მოსახლეობას აქვს მათ შორის საშუალება რომ ინდიკატორული გაზომვების შედეგად უფრო მეტი ლოკაციიდან მიიღოს ჰაერის ხარისხის მდგომარეობის შესახებ ინფორმაცია, ვიდრე მობილური ავტომატური სადგურები.
სადგურებიდან. ერთ სიახლესაც გაგაცნობთ, მე თქვენ დაგპირდით, რომ ჩვენ მონიტორინგის ქსელს გავაფართოვებდით და ამაზე ძალიან აქტიურად მუშაობთ. დღეს გავხსნით რუსთავის ავტომატურ მობილურ სადგურს, ისიც რომ რუსთავში ჩვენ მქონდა არაავტომატური მოძველებული სადგური და ესეც ერთ-ერთი ის ქალაქია, სადაც აუცილებლად უნდა ვიცოდეთ ინფორმაცია ჰაერის მდგომარეობის შესახებ. იქაც გაიხსნება დღეს ავტომატური მობილური სადგური და ამას მიმდინარე წლის განმავლობაში დაახლოებით კიდევ 5 ლოკაცია დაემატება საქართველოს მასშტაბით, რათა უფრო სრულყოფილი სურათი შეუქმნათ ჩვენს მოქალაქეებს და აი ეს თქვენ სწორად აღნიშნეთ, რომ აი ეს მითები, ინფორმაციები, დეზინფორმაციები, რომ ჰაერის ხარისხი ყველაზე დაბინძურებულია საქართველოში, ვფიქრობ, რომ აი ამ სწორი ინფორმაციის მიწოდებით მოსახლეობა თვითონ გააკეთებს ანალიზს და მათ ექნებათ საშუალება, რომ ეს დააფიქსირონ სად არის რეალური პრობლემა და რა არის რეალური პრობლემა. ის რა არის რეალური პრობლემა ამასთან დაკავშირებით? ვებ გვერდზე რამდენიმე ნივთიერებასთან დაკავშირებით გვაქვს ინფორმაცია. რამდენად სრულყოფილ სურათს გვაჩვენებს ჯამში ეს ინფორმაციები ჰაერის დაბინძურების ხარისხთან დაკავშირებით. მე ამ ქიმიურ შემადგენლობასთან ვერანაირად პროფესიულ თქვა თვალსაზრისით ვერ გამოვდგები თავარ განსაზღვრავთ, მაგრამ თქვენგან მაინტერესებს, რამდენად არის საკმარისი ყველა ის მონაცემი, რომელიც ვებ გვერდის განახლებულ მონაცემებს გვაძლევს, რომ ვიცოდეთ ზუსტად რამდენად დაბინძურებული ჰაერია. ესე იგი პირველ რიგში იცით, რომ ანუ ორი ძირითადი დამაბინძურებელი ყავს პრინციპში, ეს არის ტვრის მყარი ნაწილაკები და აზოტის ორჟანგი, ანუ აზოტის დიოქსიდი, რომელიც არასრული ტვრის პროცესის შედეგად გამოიყოფა, ანუ ავტომობილების გახშირებული მოძრაობის იმ ადგილებში, სადაც საცობებია, ხოლო მტვერი იცით, რომ ეს არის ბუნებრივი მეტეოროლოგიური პროცესების საფუძველზე, ანუ თქვათ მაგალითად თუ უდაბნოს ქარების გავრცელების შედეგად ხდება მტვრის ნაწილაკების გავრცელება და საქართველოს არის იმ არეალში, სადაც ესეთი პრობლემა ჩვენ ხშირად გვაქვს ხოლმე და ასევე იცით, რომ ეს არის მშენებლობები. შესაბამისად, ეს ყველაფერი ძალიან მარტივ ენაზე ახსნილი არის ჩვენ საიტზე. ის მონაცემები, რაც დატანილია, მე ვთქვი, რომ საკმაოდ მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ვიცოდეთ, თქვათ კონკრეტული ლოკაციებიდან ინფორმაცია, მაგრამ ქსელი არის აუცილებლად გასაფართოვებელი. ამიტომ ვთქვი, რომ მუშაობთ ჩვენ ამ კუთხით, რომ უფრო ზუსტი და უფრო მეტი ლოკაციიდან იყოს ინფორმაცია და მონაცემები არის აბსოლუტურად ზუსტი. ანუ ყველა ის სადგური, რომელიც ჩვენ განთავსებული გვაქვს, არის სრულიად თანამედროვე, პასუხობს ყველა იმ ევროპულ სტანდარტულ მოთხოვნას, რაც ევროკავშირის ქვეყნებში არის და ის ინდიკატორული გაზომვები, რომელსაც ჩვენ ვატარებთ, არის აბსოლუტურად თანამედროვე მეთოდი, რომლის საშუალებითაც ხდება ინფორმაციის დამუშავება ბრიტანულ ლაბორატორიაში, ანუ საქართველოს ფარგლებს გარეთ. იქ ამოწმებენ შესაბამისი სპეციალისტები, მოდის ანალიზის შედეგები და ეს განთავსდება ატმოსფერული ჰაერის პორტალზე. ანუ ეს არის ფაქტობრივად საკმაოდ მაღალი ხარისხის მონაცემები იმ ლოკაციებზე, სადაც გვაქვს, თუმცა კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ხარისხობრივი თვალსაზრისით მნიშვნელოვანია და რაოდენობრივი თვალსაზრისით, რომ ჩვენ გავზარდოთ დაკვირვების არეალი და აი დღეს ჩაირთვება რუსთავი და შემდგომ დაემატება როდის შეგვეძლება ეს სადგურები არ არის თვლად ხა ორი ბოლო თვეში გახსნილი და ანუ რამდენიმე ეტაპად ხდებოდა მათი განთავსება. როდის შეგვეძლება რომ მთელი საქართველოს მასშტაბით ან თუ უკვე გვაქვს შესაძლებლობა რომ გარკვეულ ტენდენციაზე ვისაუბროთ, რამდენად სწრაფია გაუარესების ან გაუმჯობესების მაჩვენებლები. ესე იგი, ნამდვილად სწორი არის 2012 წელს არც ერთი ავტომატური სადგური არ ქონდა ჩვენ ქვეყანაში და 2019 წელს მე ძალიან მიხარია რომ ესეთი სადგურია, 8 ავტომატური სადგური არის, რომელიც საკმაოდ ძვირად ღირებულია და ერთი მობილური სადგური, რომლის საშუალებითაც მათ შორის აი თქვენი ასე ვთქვათ, შენობის მიმდებარე ტერიტორიაზე შეგვიძლია გავზომოთ ჰაერის მდგომარეობა და რაც შეეხება კითხვას, რომ ანუ ეს როგორია ტენდენცია, ხო, პრინციპში დედაქალაქში ყოველთვის ვამბობთ, რომ ყველაზე მეტი დაბინძურებული ლოკაცია გვაქვს. ბათუმში არის ხოლმე გარკვეული პერიოდები, როდესაც თქვათ მტვრის მყარი ნაწილაკების გავრცელებას აქვს ადგილი და რამოდენიმე ლოკაციაზე არის თქვათ იგივე აზოტის დიოქსიდი, რომელიც ასევე მომენტებული ავტოსატრანსპორტო საშუალებების გადაადგილების შედეგად ხდება. ანუ დედაქალაქშიც პრინციპში ვიტყოდი, რომ ცენტრალურ უბნებზე თქვათ ინდიკატორული გაზომვის შედეგები აჩვენებს, რომ ცენტრალურ უბნებზე არის უფრო ძირეული პრობლემა, თორემ თქვათ არის ადგილები, სადაც ნაკლებია დაბინძურება და აი ნახავთ რუკაზეც რომ ნახავთ, თქვათ არის ადგილები, რომელიც მწვანეთ არის მონიშნული და
გასახარია ნამდვილად რომ თქვა დედაქალაქშიც გვაქვს ისეთი ადგილმდებარეობები, სადაც ასეთი მასშტაბური არ არის. სადაც დღის დაფიქრებად როგორ შეიძლება ჩვენი წვლილი თვითონმა მოქალაქეებს შეიტანოს გაუმჯობესების მიმართ. რუკაზეც ჩანს რომ თქვა რაღაცა არკოლოგიურ ლოკაციებზე სადაც ყვითლად არის ინდიკატორული გაზომვების შედეგად, ანუ რაც უჩვენებს რომ თქვა საშუალო არის მაჩვენებელი. ამ შემთხვევაში იცით რომ ინდიკატორული გაზომვების დროს ჩვენ ძირითადად აზოტის დიოქსიდის მონაცემები გვაინტერესებს ყველაზე მეტად, ხოლო რაც შეეხება თქვა იგივე ავტომატურ სადგურებს, დღის დატვირთულ ასე ვთქვათ საათებში ძირითადად PM ანუ მყარი ნაწილაკების და აზოტის ოქსიდების გადაჭარბება გვაქვს. ხოლო ღამის საათებში აი რომ ნახოთ ტენდენცია თქვენ თვითონ თქვა დაკვირვების შედეგად, ნახავთ რომ მნიშვნელოვნად იკლებს ეს მონაცემები. ანუ გამოდის რომ პრინციპში ის ერთ-ერთი ყველაზე მთავარი დამაბინძურებელი, რომელზეც ჩვენ ვსაუბრობთ, ავტოტრანსპორტი არის ძირითადი გამომწვევი მიზეზი აი ამ პრობლემების, რომელსაც პრინციპში იცით რომ გვაქვს გეგმა ადეკვატური და იცით რომ ტექნიკური ინსპექტირებაც მიმდინარეობს, გამკაცდა მოგეხსენებათ რეგულაციები ტექნიკური ინსპექტირების მიმართულებით და ეს არის AirGov-G, ანუ იწერება ძალიან ბევრი ნინოსთან საუბრის პარალელურად, რომ რა ვებგვერდზეა საუბარი, ვინც არ იცით, სულ რამდენიმე წუთში, როცა მინისტრის მოადგილესთან დავასრულებთ საუბარს, ცხადია ამ ინტერვიუს ვიდეო ვერსიასაც და ნინო თანდილაშვილთანაც საუბრის ტექსტურ ვერსიასაც თქვენ BMG-ზე ნახავთ, თუმცა AirGov-G შეგიძლიათ ეხლავე ესტუმროთ და ნახოთ, მართლა ძალიან მარტივად სანავიგაციოა, აღსაქმელი და უამრავ ინფორმაციას მოგცემთ. ბოლო კითხვა, რომელიც ნინოსთან მინდა საუბარი ამით დავამთავრო, ეს ეხება ევროპის გარემოს დაცვის სააგენტოსთან მიმდინარე მოლაპარაკებებს და ცხადია, რამდენად იქნება სინქრონში მთელი ის დატა, მონაცემები, რომელსაც ქართულმა სპეციალისტებმა თავი უკვე მოუყარეთ ჩვენ სინამდვილეში და რამდენად ეს დასინქრონდება ევროპულ სააგენტოსთან. კი, ნამდვილად დასინქრონდება. ჩვენ რამოდენიმე დღის წინ მივიღეთ წერილი მათგან თანხმობის თაობაზე. ჩვენ ვიქნებით პირველი ქვეყანა აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნებიდან, რომელიც მონაცემებს ევროკავშირის, ევროპის სააგენტოს ვებგვერდზე განათავსებს. მათ აქვთ ცალკე პორტალი ევროკავშირის ქვეყნებისთვის, სადაც საქართველოს მონაცემები დაიტანება. მათი მხრიდან შეფასდა ეს როგორც ძალიან მნიშვნელოვანი წინგადადგმული ნაბიჯი გარემოს დაცვის სფეროში გამჭირვალობის უზრუნველყოფისთვის და მოქალაქეებისთვის დროული და ადეკვატური ინფორმაციის მიწოდების კუთხით. დაახლოებით ალბათ მე ვიტყოდი რომ ერთთვიანი თვენახევრიანი პერიოდი დაგვჭირდება რომ ყველა ეს ინფორმაცია ტექნიკურად ჩვენ დავიტანოთ ევროპის გარემოს სააგენტოს საიტზე, სადაც საქართველოს გამოჩნდება რუკაზე და მე ძალიან მიხარია რომ ჩვენ ეს ნამდვილად მოვახერხეთ და ეს არ იქნება მხოლოდ ჰაერი, ეს იქნება სხვა მონაცემების და სხვა ინფორმაციებით გარემოს დაცვის კუთხით და ერთსაც დავამატებდი რომ გასულ კვირას ჩვენ მქონდა ჟენევაში შეხვედრები გარემოს ევროპის სააგენტოს აღმასრულებელ დირექტორთან და მისი მხრიდან გამოითქვა ძალიან აბსოლუტური მზადყოფნა იმისათვის, რომ საქართველოს დაეხმაროს არა მხოლოდ მონიტორინგის სისტემის გაუმჯობესების კუთხით ევროპის სააგენტო, არამედ ჩვენ დავგეგმოთ რიგი ახალი ღონისძიებები თანამშრომლობის და მე ძალიან მიხარია, რომ აი ეს დაახლოების პროცესი ევროპასთან, მათ შორის ჩვენ შეგვაქვს ესე ვთქვათ, მცირედი წვლილი ამ კუთხით ჩვენი პორტალის და პოლიტიკის. ჩვენი წარმატებაც არის ნინო, დიდი მადლობა ნინო თანდილაშვილს, გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილეს. უკვე კარგახანია headline-ზე და ტიტრზე head-out air.gov-ის შესაბამისად შედით და კიდევ ერთხელ ამბობ, ძალიან ბევრ საინტერესო ინფორმაციას მიიღებთ. მადლობა ნინოს, ვიდრე სტუმარს გავაცილებთ, ჩვენ კიდევ ძალიან ბევრ საინტერესო თემას იმზადებთ ჩვენს გუნდის წევრებთან ერთად, ასე რომ დაგველოდეთ სულ რამდენიმე წუთში ბრუნდებით რეკლამის შემდეგ. ახალი საზღვაო ტერმინალის მშენებლობა იწყება. ოპეკი პეიჯ ჯგუფის საზღვაო ტერმინალის მშენებლობის პროექტს ფოთში 50 მილიონი დოლარი დააფინანსებს, პროექტის საერთო ღირებულება კი 120 მილიონი დოლარი იქნება. დიდ საწარმოებს ელექტროენერგიის დამოუკიდებლად შეძენა სავარაუდოდ 1 მაისიდან დაევალებათ.
ბიზნეს სიახლეებით ბრუნდებით საქმიანი დილის ეთერში. ანაკლის გარდა ღრმაწყლოვანი პორტის მშენებლობა ფოთშიც დაანონსდა. მშენებელი პეიჯ ჯგუფი იქნება, რომელიც ახალი $120 მილიონიანი ტერმინალის მშენებლობას აანონსებს. ამ დროისთვის საქართველოში არც ერთი ღრმაწყლოვანი პორტი არ არსებობს, თუმცა არსებობს ორი პროექტი. ანაკლის ღრმაწყლოვანი პორტი და ახლა უკვე ფოთის პორტი, სადაც ახალი ტერმინალი უნდა გაკეთდეს და მას ექნება შესაძლებლობა, რომ 50,000 ტონამდე ტვირთამწეობის გემები მიიღოს. ბუნებრივად ჩნდება კითხვა თუ როგორ დაიტვირთება ესოდენ სერიოზული საპორტო ინფრასტრუქტურა. რა თქმა უნდა, ჩვენთან უკვე მუშავდება სხვადასხვა სახის ტვირთები, კონტეინერები, მაგრამ მომავალი პერსპექტივისათვის ძალიან მნიშვნელოვანია ცენტრალურ აზიასა და აზერბაიჯანში წარმოებული მინერალური სასუქების ტრანსპორტირება. დღეს წარმოდგენილი პროექტი კი შესაძლებელს ხდის ცენტრალურ აზიასა და აზერბაიჯანში წარმოებული მინერალური სასუქების მთელი მოცულობა გადმოვიყვანოთ ფოთის მიმართულებით. ამიტომ სრულიად გულწრფელად მინდა მთელ საქართველოს მიულოცო ახალი მძლავრი საზღვაო ინფრასტრუქტურის ღრმაწყლოვანი პორტის შექმნა. ახალი ტერმინალის მშენებლობას ფოთის პორტში ოპიკი ამერიკის შეერთებული შტატების კერძო უცხოური ინვესტიციების კორპორაცია დააფინანსებს. პროექტი $120 მილიონიანია. პირველი ფაზა $93 მილიონიან დაფინანსებას გულისხმობს, საიდანაც სწორედ 50 მილიონი ოპიკისაგან გამოიყოფა. საქართველოს პრემიერი, პრეზიდენტი, მთავრობის სხვა წევრები ესწრებოდნენ ამ პრეზენტაციას. ეს იქნება თანამედროვე სატერმინალო კომპლექსი, რომელიც მასშტაბურ ცვლილებას მოუტანს ქვეყანასა და რეგიონის ეკონომიკას, ამბობს მამუკა ბახტაძე. relationship between America and Georgia. ახალი მძლავრი საზღვაო ინფრასტრუქტურის მშენებლობა კიდევ ერთი წინ გადადგმული ნაბიჯია ჩვენი ქვეყნის ევროპისა და აზიის დამაკავშირებელ სატრანსპორტო დერეფნად ჩამოყალიბების საქმეში. მით უფრო რომ საქართველოს კიდევ ერთხელ სურს გავიმეორო, რომ ჩვენ გვაქვს მიზანი საქართველო გახდეს რეგიონალური ეკონომიკური ცენტრი და რეგიონალური ჰაბი ლოგისტიკაში და ტრანსპორტში. არის თუ არა ფოთის ღრმაწყლოვანი ტერმინალი ანაკლის ღრმაწყლოვანი პორტის ალტერნატივა? ამ ჭრილში კომენტარი პრემიერ-მინისტრს არ გაუკეთებია. სამაგიეროდ კითხვა დაისვა ეკონომიკის მინისტრთან გიორგი ქობულიასთან. მოვისმინოთ მისი პასუხი. შეეხება კონკურენციას, მე მგონია ჩვენ საქართველოში გვაქვს ისეთი პოტენციალი, რომ გავხდეთ უფრო ბევრად დიდი სატრანზიტო ტვირთების გამშვები, გამტარებელი ქვეყანა, რომ ჩვენი აზრით დიდი ალბათობით ამ პორტისთვისაც და ანაკლისთვისაც საკმარისი იქნება ტვირთები. თავარია ჩვენ გავზარდოთ ჩვენი დერეფნების კონკურენტულარიანობა, რაც არ არის მარტო პორტებზე დამოკიდებული. კახეთის მხარეში სახელმწიფო რწმუნებულის ადმინისტრაციის ინფორმაციით თელავში სასწავლო აეროდრომა მიმინომ შესაძლოა უახლოეს მომავალში შიდა ფრენები დაიწყოს. თელავში არსებულ სასწავლო აეროდრომ მიმინოზე შიდა ფრენების გასახორციელებლად მოლაპარაკებები ერთ-ერთ კომპანიასთან მიმდინარეობს, აცხადებს სპექტრთან საუბარში კახეთის გუბერნატორი ირაკლი ქადაგიშვილი. თელავის აეროპორტი მიმინოს სრულად სერტიფიცირებულია კატეგორიით, რომელსაც 5500 კილოგრამამდე საჰაერო ხომალდის მიღება შეუძლია. იმერეთში სახელმწიფო რწმუნებული შავლეგო ტაბატაძე მუნიციპალიტეტების ხელმძღვანელებს, ინფრასტრუქტურის სამსახურის უფროსებსა და სამშენებლო კომპანიების წარმომადგენლებს შეხვდა. რწმუნებულმა მათთან ერთად PS News-ის ინფორმაციით ყველა საკითხი გაიარა, რომელიც რეგიონის მასშტაბით განსახორციელებელ პროექტებს უკავშირდება. 2018 წელს რეგიონის ინფრასტრუქტურის განვითარებისათვის 147,625,222 ლარი დაიხარჯა. 2019-ში ამ კუთხით იმერეთისათვის 3,599,589 ლარია გათვალისწინებული. დისაწარმოებს ელექტროენერგია. არჩეულებრივ დიალოგია საეთეროსთან დისაწარმოებს ელექტროენერგიის დამოუკიდებლად შეძენა სავარაუდოდ 1 მაისიდან დაევალებათ. საპარლამენტო უმრავლესობის წევრის რევაზ არველაძის ინფორმაციით მთავრობას ელექტროენერგიის პირდაპირი მომხმარებლებისათვის სავარაუდო კრიტერიუმები ჯერ კიდევ გასული წლის 31 დეკემბრამდე უნდა განესაზღვრათ. როგორც ის ამბობს, ბაზარზე საბითუმო მიმწოდებლები იქნებიან, რომლებიც ელექტროენერგიას შეიძინი და მაგალითად რომელიმე დიდ საწარმოს მიაწვდია, თუმცა ამის სურვილი ექნებათ. როგორც აი ამ დადგენილებით ჩანს, 1 მაისიდან
ალბათ დაიწყება აი ეს ნელ-ნელა გადასვლა თავისუფალ ბაზარზე მომხმარებლების. აი ეს აბიტუო მიმწოდებლებიც ნელ-ნელა დარეგისტრირდებიან ბაზარზე, ისინი ნამდვილად ესე იგი შეძლებენ უფრო იოლად და უფრო იაფასად ელექტროენერგიის შეძენას, ვინმე წვრილი მომხმარებლები. ის ფაქტი, რომ მსხვილი მომხმარებლები ჯერ კიდევ არ გავიდნენ რეგულირების არეალიდან, სადისტრიბუციო კომპანიებს პრობლემებს უქმნის. ხოჩაშორია განმარტავს, რომ მათ ტარიფებში გათვალისწინებული არ არის ამ დიდი საწარმოებისათვის ელექტროენერგიის განაწილება. სემეკის წევრი აღნიშნავს, რომ ერთ-ერთი მიზეზი, რის გამოც ერთი წელია თავისუფალ ბაზარზე ახალ მოთამაშეებს ელოდებიან, რამდენიმე სხვა მიზეზს უკავშირდება და მოდით მოვისმინოთ ახლა მისი არგუმენტები. დღეს იაფიანი ელექტროენერგია პრინციპში ბაზარზე არის ძალიან ძნელად საშოვნი, ამიტომ ეს მომხმარებლები, რომლებიც გავლენ ბაზარზე, რა თქმა უნდა, მათთვის თავდაპირველად ძალიან რთული იქნება, ვთქვათ, იაფიანი წყაროს მოპოვება. ამიტომ თუ რა გავლენას მოახდენს ზოგადად ეს საბოლოო პროდუქტზე, რომელსაც ეს მომხმარებლები აწარმოებენ, რა თქმა უნდა, ამ მიმართულებითაც მიმდინარეობს ანალიზი და მუშაობა. ელექტროენერგიის ბაზრის ლიბერალიზაციის უფრო მასშტაბურ რეფორმას, რაც შეეხება ამ მიზნით კანონპროექტები პარლამენტში მთავრობას ჯერ არ წარუდგენია. მიუხედავად ამისა და გეგმილი რეფორმები საპარლამენტო უმრავლესობიდანაც იმსახურებს კრიტიკას. რევაზ არველაძე მაგალითად მიიჩნევს, რომ ერთ კომპანიაში თელაში საქმიანობების სფეროს იურიდიულად გამიჯვნა კომპანიას დამატებით ხარჯებს მოუტანს. ვინც რეალიზაციაზე მუშაობს, ის ექსპლუატაციის ნაწილსაც ემსახურება დღევანდელი. ეხლა სულ ახალი სტრუქტურა უნდა შეიქმნას. თავისი ძალიან დიდი რაოდენობის კადრებით. ეს მხოლოდ დღეს ეფექტს არ მოგცემს, იმიტომ რომ თანხის ამოღება, 100%-ია მისული იქაც და იქაც, ხო? ეს მხოლოდ ტარიფის გაზდას მოგცემს. მეტ ეფექტს არ აქვს. ამიტომ ვლაპარაკობ, რომ ჯერჯერობით, ესე იგი, საქართველოში ზოგიერთი ნორმის განხორციელება ყოველ შემთხვევაში ჩემი აზრით ნაადრევია. ვითხოვთ რეორგანიზაციის პროცესის გაუქმებას. ილიაუნის ბიზნესის სკოლის ყოფილი დეკანი გიორგი ქადაგიძე ადმინისტრაციას 24 საათს აძლევს მას სტუდენტებთან ერთად ილიაუნის ადმინისტრაციას. გუშინ რამდენიმე მოთხოვნა წაუყენა, მათ შორის არის უნივერსიტეტის მიერ გამოცხადებული რეორგანიზაციის პროცესის შეჩერება და ბიზნესის სკოლისათვის ძველი სტატუსის დაბრუნება. რეორგანიზაციასთან ერთად ყოფილი დეკანი ითხოვს არჩევნების ხელახლა ჩატარებას და ბიზნესის სკოლის წარმომადგენლობით ორგანოების ისეთი კადრებით აკომპლექტებას, რომლებიც უნივერსიტეტის ამ მიმართულებით იმუშავებენ. მის მოთხოვნებში ასევე უნივერსიტეტების ფინანსები იყოს გამჭვირვალე და ქადაგიძე ამბობს, რომ დაახლოებით 15 მილიონი ლარიდან, რომელიც ბიზნესის სკოლის შემოსავალია, მასზე, ანუ ბიზნესის სკოლაზე მაქსიმუმ 3 მილიონი ლარი იხარჯება, რაც იმას ნიშნავს, რომ ყოველწლიურად 10 მილიონ ლარზე მეტი თანხის ხარჯვა სხვა მიზნებით ხორციელდება. ჩვენ ვითხოვთ რეფორმების ჯგუფს, რეალური რეფორმების ჯგუფს, გაუქმებას იმ ფარსი რეორგანიზაციის, რომელიც შემოგთავაზა ცენტრალურმა ადმინისტრაციამ, თავიდან ჩატარებას არჩევნების, რეალური არჩევნების, რომ ბიზნეს სკოლის წარმომადგენლობები კოლეგიალურ ორგანოში დაკომპლექტდეს იმ ხალხით, ვინც რეალურად დაიცავს ბიზნეს სკოლის ინტერესებს. ერთი კვირის წინა პარასკევს ჩვენ უნდა გქონოდა შეხვედრა ცენტრალურ ადმინისტრაციასთან, რომ განგვეხილა ბიზნესის სკოლაში ხაზს უსვამ სან-დიეგოს პროგრამების გარკვეული ინტეგრაცია. აქ საუბარი იყო ბიზნეს სკოლაში მათ ინტეგრაციაზე და არა ბიზნესის სკოლის დახურვაზე და ახალი ფაკულტეტის შექმნაზე. ჩვენ ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად, არ გადავიდეთ აქციების ფორმაზე, მაქსიმალურად მშვიდობიანი გზით მოვაგვაროთ ეს, ვცდილობთ, რომ ბიზნესის, საბჭოს თვითონ დაუკავშირდეთ, რექტორთან მოლაპარაკება ვეწარმოოთ, მაგრამ რა თქმა უნდა, თუ ეს მოთხოვნები არ იქნათ აკმაყოფილებული, ჩვენ არ ვაპირებთ გაჩერებას და არ ვაპირებთ ამ ყველაფრის გადაყლაპას უბრალოდ. 2019 წლის იანვარში წინა თვესთან შედარებით ინფლაციის დონემ საქართველოში 1.3% და წლიური ინფლაციის დონემ კი 2.2% შეადგინა. წლიური ინფლაციის ფორმირებაზე ძირითადი გავლენა ფასების სრულებამ შემდეგ ჯგუფებზე იქონია. ეს იყო სურსათი და უალკოჰოლო სასმელები. აქ ჯგუფში ფასები გაიზარდა 3.2%-ით. ეს წლიური ინფლაციაზე დაახლოებით 1% პუნქტით აისახა. ფასები მომატებულია ასევე თევზეულზე 12.3%-ით, პური და პურპროდუქტების
პროდუქტების შემთხვევაში 10%-იანი ზრდაა, ბოსტნეულის და ბაღჩეულის შემთხვევაში 6.5%-ია, ხორცის და ხორცპროდუქტების შემთხვევაში კი 5.1%. ასევე ზედაყველი გაიზარდა 2.1%-ით ფასებში, შემცირდა ფასები ხილზე და ყურძენზე დაახლოებით 20.5%-ით, შაქარზე და სხვა ტკბილეულზე 5%-ით, ალკოჰოლურ საასმელებზე და თამბაქოს შემთხვევაში ფასების ზრდა 10.1%-ით არის, დაახლოებით 66% პუნქტით აისახა ეს წლიური ინფლაციის მთლიან მაჩვენებელზე, მომატებულია თამბაქოს ნაწარმზე დაახლოებით 20%-ით ფასები. ჯანდაცვას რაც შეეხება, ფასების ზრდა აქ არის 3.4%-იანი და საერთო ჯამში ინფლაციაზე მან 28% პუნქტით იქონია ასახვა. გაიზარდა ასევე სამედიცინო პროდუქციაზე ფასები, აპარატურაზე და მოწყობილობაზე 4.5%-ით, ამბულატორიული და სამედიცინო მომსახურების ფასის ზრდა 4.4%-ით დაფიქსირდა, საავადმყოფოების მომსახურების შემთხვევაში ზრდა იყო 1.1%-ით. ტრანსპორტის ნაწილს რაც შეეხება, 1.7%-ით დაფიქსირდა ფასების მატება და წლიური ინფლაციაზე ამან 22% პუნქტით იქონია გავლენა. ფასები გაიზარდა ასევე პირადი სატრანსპორტო საშუალებების ექსპლუატაციასთან დაკავშირებულ ხარჯშიც 3.3%-ით. ამ კომპონენტებიდან რამდენიმესგან სხვათა შორის ეროვნული ბანკის პრეზიდენტი ელის რომ ეს ყველაფერი კონკრეტულად მიმდინარე ინფლაციაზეც აისახება. სტატისტიკას ჩვენი უცვლელი და საამაყო პარტნიორი გალტენ-ტაგარტის თავარი ერთ-ერთი ჩვენი თანაწამყვანი, მე ესე ვიტყოდი, ყოველთვის გვიახლებს და არის თემები გასული წლის ეკონომიკური ზრდის საპროგნოზო მაჩვენებელს, რომელიც მთავრობას რეალურად ჰქონდა, ის რეალურ შედეგს ჩამორჩა და 2018 წელს ეკონომიკა საქართველოში 4.8%-ით არის. მხოლოდ, მოდი ესე მე ვიტყვი, მხოლოდ 4.8%-ით გაზრდილი, ყველაფერი დანარჩენისთვის კი სწორედ ჩემს მიერ დაანონსებული ჩვენი პარტნიორი და თანაწამყვანი ევა ბოჭორიშვილი არსებობს, რომელიც გალტენ-ტაგარტის კვლევების დეპარტამენტის ხელმძღვანელი გახლავთ. ევა, დემოშვიდობის. მიხარია რომ ხარ კვლავ ჩვენთან ერთად და სულ რომ იქნები, ზრდა, რომელზეც ჩვენ სხვა ანალიტიკოსებთან და ექსპერტებთან ვისაუბრებთ, თქვათ, რამდენად საკმარისია ის, მაგრამ ფაქტია, რომ ის საბოლოოდ დაკორექტირდა ამ პერიოდისთვის გამომდინარე, ჩვენ უკვე ვიცით გასული წლის შედეგები და ის არის 4.8%. რომ გადავახვიოთ უკან მთელი ჩვენი ეთერები და შენი პროგნოზები. ჩვენი პროგნოზი წლის განმავლობაში ჩვენ ერთხელ დავწიეთ დაახლოებით 5%-მდე, ანუ საბოლოო ციფრი ხარ რაც გვაქვს წინასწარი მონაცემები არის 4.8% როგორც ახსენე, თუმცა ანუ გადახედვა ექვემდებარება, ამასაც სულ ვიმეორებთ ხოლმე, მარტში დაკორექტირდება ამ წელს და საბოლოო ციფრი დაიდება ნოემბერში. ახლა რას გამოვყოფდი ამ ბოლო მონაცემებიდან? ანუ ესე იგი რომ შევხედოთ წლის მეორე ნახევარში შარშან ჩვენ გვქონდა შედარებით დაბალი ზრდა, წლის პირველ ნახევართან შედარებით, ანუ 5%-ზე მაღალი იყო ზრდა 2018 წლის პირველ ნახევარში და მეორე ნახევარში დაახლოებით 4.2% იყო ზრდა და გამოირჩეოდა საკმაოდ მერყეობით. აგვისტოში დაფიქსირდა სტატისტიკის მნიშვნელოვანი შენელება და აგრეთვე ნოემბერში ჰქონდა 2.2%-იანი ზრდა, თუმცა დეკემბერში ანუ იყო ზრდა მნიშვნელოვნად დაჩქარდა ნოემბერთან შედარებით და 5.6% იყო და აქ გამოვყოფდი ზრდას მშენებლობის სექტორში, რაც მითითებულია წინასწარ მონაცემებში. ანუ ჩვენ ასაც უყურებდით, ანუ წლის განმავლობაში, ანუ დაახლოებით მაისიდან მშენებლობის სექტორი ძირითადად იყო მინუსებში, კლებაში და რასაც უკავშირდებდით სამშენებლო ნებართვების შემცირებას და აგრეთვე ინფრასტრუქტურული პროექტების გეგმასთან მიმართებაში ჩამორჩენას და აქ ახლა მშენებლობის სექტორს როცა უყურებთ და რო შევხედოთ ბიუჯეტს, ანუ დეკემბერში იყო მნიშვნელოვანი კაპიტალური ხარჯები დაახლოებით მილიარდ დოლარამდე და სავარაუდოდ ანუ ჩვენი გათვლებით ამას ექნებოდა გავლენა ზრდაზე. დეკემბერში სხვა დარგებშიც დაფიქსირდა, ანუ
მხოლოდ მშენებლობაში არ ყოფილა ზრდა, აქ გამოყოფილია სასტუმროები და რესტორნები, რომელსაც ძირითადად ტურიზმი წარმართავს, მრეწველობა, ამას ჩვენ ექსპორტის ციფრებშიც დავინახეთ დეკემბერში, რომ მრეწველობის პროდუქტების ექსპორტი იყო გაზრდილი, ოპერაციები უძრავი ქონებდით და კლებაში გამოყოფილია ელექტროენერგიის წყლის წარმოება განაწილებაში დაფიქსირებული კლება და აგრეთვე საფინანსო საქმიანობაში, რაც ალბათ ახალი რეგულაციები და ვფიქრობ ეს ერთად დაკავშირებულია მიკროსაფინანსოებში დაფინანსების დისტემპების შენელებაზე, იმიტომ რომ საბანკო სექტორში მაღალი იყო მიუხედავად რეგულაციებისა გაგრძელდა მაღალი ზრდის ტემპები და დაახლოებით 20%-ის ფარგლებში იყო ნომინალური ზრდის ტემპი საბანკო სექტორში. დაკრედიტებაზე ვსაუბრობთ, ხო? ჯამურად, როგორც რითეილი ეგრეთ წოდებული, აგრეთვე კორპორატული სესხები. ხა ჩვენ წელს ეკონომიკურ ზრდას ველოდებით 4.5%-ის ფარგლებში, ანუ რომელსაც ამ ძირითადად კონსენსუსი ამაზე, ანუ ბევრი პროგნოზირებს ამ ფარგლებში ზრდას და ეხლა მნიშვნელოვანია თქვა მომავალ თვეებში რა ტენდენციები დაიდება, იმიტომ რომ ჩვენ რასაც უყურებთ და რასაც ძირითადი ინდიკატორების და მათ შორის საერთაშორისო საფინანსო ორგანიზაციების პროგნოზირებენ ზოგადად გაზრდილია მსოფლიოში რისკები ზრდასთან მიმართებაში და ჩვენი პროგნოზიც ამას მეტნაკლებად ასახავს, თუმცა მნიშვნელოვანია რა ციფრები დაფიქსირდება რეალურად და წლის განმავლობაში წლის დასაწყისისთვის ვამბობთ, რომ წლიური ზრდა იქნება 4.5%. დანარჩენს რეალურად ვაკლებდებით უკლებრივ ყველაფერს. მთავრობასაც იგივე რიცხვი აქვს დაახლოებით 0.1%-ული პუნქტით 4.6%-ია დაემევს. 4.6. მაგრამ მათ ჩვენგან განსხვავებით უფრო მეტად შევიათ და ალბათ უფლებაც აქვს დაკორექტირონ წინ დაუგან ეს პარამეტრები საკუთარი შეხედულებისამებრ. ეს საკუთარი შეხედულებები ცალსახად იმ ტენდენციებს ეყრდნობა, რომელთაც ვითარდება. და რომელიც აგრეთვე რეგიონში და რეგიონში და გარე და შიდა ფაქტორები. ეკონომიკურ ზრდასთან დაკავშირებით მე მგონი სხვა რაღაცა განსაკუთრებული თემა აღარ რჩება, თუმცა წარმოუდგენელია პირადად ჩვენი პოზიცია არ მოვისმინო იმ უმნიშვნელო, მაგრამ მაინც კლების ტენდენციაზე, რომელიც საქართველოს ეროვნულმა ბანკმა მონეტარული პოლიტიკის კომიტეტის სხდომის ფარგლებში გამოაცხადა, ყველას ჰქონდა ვერ ვიტყვი რომ ხა განსაკუთრებული მოლოდინი რეფერენსირების განაკვეთი რას გააკეთებდა, მაგრამ ფაქტია რომ 25%-ით ასებმა მაინც მიიღო გადაწყვეტილება მის შემცირებაზე და კობაგვენეტაძემ ამას თავისი არგუმენტები და ახსნა განმარტება მოაყოლა. თქვენ რას ფიქრობთ? ჩვენ წლის ბოლოსკენ უკვე ველოდებით 2019 დეკემბრის ბოლოსკენ რომ 2019 წელს ხარ უყურებთ ინფლაციის დინამიკას და რამდენად შემცირდა წნეხი ფასებზე შარშან ველოდებოდით მონეტარული პოლიტიკის განაკვეთის შემცირებას 0.25%-ის ფარგლებში, ანუ ჯამურად 2019 წელს, თუმცა ახლა ეს იანვარში თუ იქნებოდა, ეს ზუსტად ნაპროგნოზები არ ქონდა, თუმცა მოლოდინი გქონდა, იმიტომ რომ ახლა რასაც უყურებთ, ანუ დეკემბერში დაფიქსირდა ყველაზე დაბალი ინფლაცია 2018 წლის განმავლობაში 1.5% იყო და ზოგადად წნეხი ინფლაციაზე შესუსტდა და ამას ასევე ხელს უწყობს მსოფლიო ბაზარზე სხვადასხვა პროდუქტების ფასების კლება, მათ შორის ნავთობის და სურსათის, რომელიც ჩვენ ფასების დონეს გადმოეცემა და ანუ ეს ამ მიმართულებით ფასების დონეზე წნეხი შემცირდა. ახლა აგრეთვე თქვენ დაანონსეთ ისაუბრეთ, რომ იანვარშიც ინფლაცია არის 2.2%. ფასებს გულისხმობ, ხო? დიახ, და მიუხედავად იმისა, რომ წლის ბოლოს შარშანი იყო პურის ფასის მატება, რომელსაც მნიშვნელოვანი გავლენა აქვს და ჩვენ ვხედავთ, რომ სურსათის სასურსათო კალათასა ყველაზე დიდი წვლილი შეტანილი ახლა იანვარში ინფლაციის საერთო დონის მაჩვენებელში, ანუ მაინც ჯამურად დაბალია ინფლაცია. ანუ ამ შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ დაბალი ინფლაციის პირობებში სებს მიეცა საშუალება, რომ შეემცირებინა პოლიტიკის განაკვეთი, რაც დამატებით წაახალისებს ეკონომიკას. წელს კიდევ იქნება 7 სხდომა, მომდევნო გაიმართება 13 მარტს, რაც არის მნიშვნელოვანი ამ კომიტეტის შემდეგ გამოქვეყნებულ პრეს-რელიზში არის ის, რომ არსებული პროგნოზის ეროვნული ბანკი კვლავ ხედავს შესაძლებლობას, რომ წელს შეამციროს მონეტარული პოლიტიკის განაკვეთი, თუმცა გამოყოფს ორ ძირითად ფაქტორს
რომელსაც გაითვალისწინებს ამ კუთხით. ერთი ეს არის თუ რამდენად გააქტიურდება მოთხოვნა და მეორე ეს არის რომ აუცილებლად დააკვირდება საგარეო შოკებს და საგარეო სექტორიდან მომდინარე რისკ ფაქტორებს საქართველოს ინფლაციის დონეზე. წელს ანუ ჩვენი პროგნოზით ნიშნავს თუ არა ეროვნული ბანკის ეგ დათქმა რომ ისინი ფაქტიურად გამორიცხავენ რაიმე ტიპის შიდა წნეხს ინფლაციაზე. ანუ საგარეო ფაქტორი ჩვენ ყველამ ვიცოდით როგორი მნიშვნელოვანია და როგორ რეაგირებთ ვოლატილობით ამ თემაზე, მაგრამ რამდენად ამოწურულია ყველაფერი. მე პირადად ჩემი მოსაზრებაა რომ ეს ნამდვილად არ არის ჯერჯერობით ამოწურული და მგონია რომ ეს ყველაფერი აისახება ვაგლახ რომ აისახება, მოდი ესე ვიტყვი, მაგრამ რამდენად დასრულებულია და პირადად მიგაჩნია რომ ამოიწურა მთლიანად ის პოტენციური წნეხი, რომელიც იგივე პროდუქტებიდან, იგივე ნახე პირველი მარტიდან ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება შედის ძალაში, რომელიც სოკარმა გამოაცხადა. ეს იმ ჯაჭვური რეაქციის დასაწყისია, რომელიც რეგიონებიდან აუცილებლად დაუბრუნდება დედაქალაქს და მეგა საწარმოებს, დისტრიბუტორებს და სხვებს გულისხმობ გაზზე საფასურის მომატება. აი ეს ფაქტორთა ერთობლიობა გამორიცხავს რაიმე არის რაღაც ერთჯერადი ფაქტორები, რომელიც მოახდენს გავლენას, მათ შორის ხა ადმინისტრაციულად რეგულირებული ტარიფებიც, ხა ჩვენს გვესმის ეს მანქანების სავალდებულო დაზღვევა და ასე შემდეგ. იქნება ყოველთვის ეს ერთჯერადი ფაქტორები, მაგრამ ჯამურად მაინც ფასების საერთო დონეზე ვფიქრობთ, რომ ამას მნიშვნელოვანი გავლენა არ ექნება. ანუ ჩვენი გათვლებით ხა რა გვაქვს ამ ეტაპზე ჩვენ პროგნოზი. შარშან ანუ საშუალო ინფლაცია იყო 2.6% მთელი წლის განმავლობაში და ჩვენ ვფიქრობთ, რომ წელს ანუ ამჟამინდელი პროგნოზით ეს იქნება დაახლოებით 3.6%. ანუ ოდნავ მატებას შარშანდილთან შედარებით ველოდებით იმის გამო, რომ მათ შორის ეს ფაქტორები და შარშანაც წლის მეორე ნახევარში ძალიან დაბალი ბაზა იყო და ამ ბაზასთან მიმართებაში წელსაც ანუ წელს ძირითადად ეს ფასების ზრდა ალბათ ასახავს იმ დაბალ ბაზას. ანუ ამ ეტაპზე ანუ მნიშვნელოვან ფაქტორებს, ანუ როგორც შიდა ასევე საგარეო ფაქტორებს, რომელსაც შეიძლება მნიშვნელოვანი ასახვა პოვოს ფასებზე ამ ეტაპზე არ გვაქვს იდენტიფიცირებული. ანუ თუ რაღაც შეიძლება გამოჩნდება ანუ ჩვენ პროგნოზს გადავხედავთ. მადლობა. მადლობა დიდი ევა ბოჭორიშვილს, გალტენდაგარდის კვლევების დეპარტამენტის ხელმძღვანელს. ეს არ არის ამ შემთხვევაში გალტენდაგარდის დღევანდელ საქმიანი დილაში ბოლო ჩართვა. მეტიც საკმაოდ მონატრებული ვართ საუბარს ერთმანეთში საქმიან ეთერში გულისხმობთ BMG-ს წამყვანები, ანალიტიკოსები და გალტენდაგარდის საბროკერო მიმართულების საბროკერო საბირჟო მიმართულების ხელმძღვანელი გოგა მელიქიძე, რომელიც ტრადიციულად გალტენდაგარდის სათა ოფისიდან გვერდება. მე გოგას მივესალმები და ერთი და მთავარი კიდევ რაც მინდა გამოვყო სანაკებოდ გალტენდაგარდისა, გახლავთ ის რომ სრულად მათი ანალიტიკა ეს არ არის მხოლოდ მიმდინარეზე დაფუძნებული და რაც მნიშვნელოვანია, ყოველთვის იძლევა სწორუპოვარი დასკვნის გაკეთებას თუნდაც გასულ წელთან მიმართებაში და ალბათ დღევანდელი გოგას ჩართვაც ამითიც იქნება გამორჩეული იმ ფონზე, როცა კვირის მონაცემებით ზრდა თითქმის ყველა მიმართულებით გვაქვს, თუ არ ჩავთვლით იაპონიის საფონდო ბირჟის და ასევე გერმანიის თუ არ ვშტები DAX-ის მიმართულებით გარკვეულ კლებას კვირის განმავლობაში თითქმის ყველა ინდექსი იყო ზრდადი, მაგრამ ღირს აღნიშნავთ, რომ 2019 წელი არ არის ისეთი განსაკუთრებული ზრდით დაწყებული და თუ ამ მონაცემებს 2018-ს შევადარებთ, კლება უკლებლივ ყველა მიმართულებით არის. ყველაფერი დანარჩენისთვის უკვე გოგა მელიქიძე ყავს, რომელიც გვერდება საქმიან დილაში. გოგა, წარმატებულ ეთერს გისურვებთ და გეოდებით. მშვიდობისა გიორგი მივესალმები მაყურებელს. მოდი იანვრის თვეზე ვისაუბროთ. იანვრის თვე რო შევაჯამოთ და გასუპირდეს ბუნებრივი 1-2 სიტყვა თქვა. ამერიკაში საკმაოდ კარგად დაიწყო წელი, ანუ იანვრის თვე, ზოგადად აღსანიშნავია, როგორც ჩვენ წინა სანამ წელი დამთავრდებოდა, მანამდე მიმოვიხილეთ. 2018 წელი, ესე ვთქვათ, თელი საფონდო ბირჟების თვალსაზრისით უარყოფითად დაიხურა. რეალურად 2018 წელში ჩვენ საფონდო ბაზრებზე ზრდა ვერ დავინახეთ და არ ყოფილა. იანვარი რაღაც ეტაპზე შემოტრიალდა დების თვალსაზრისით და მოუყვები რატომ მოხდა ესე ამერიკაზე რო ვთქვათ. აი იანვარში მსხვილი ამერიკული ინდექსები Dow Jones-ი, S&P 500, NASDAQ-ი სამივე ინდექსი გაიზარდა. მარტო იანვრის თვეში Dow Jones-ი გაიზარდა დაახლოებით 7%-მდე, 6.5%-ით და 8%-მდე გაიზარდა
S&P 500 და 9.5% გაიზარდა, NASDAQ-ი საკმაოდ კარგი, ესე ვთქვათ, მოbrunება გააკეთეს თავიანთი პერფორმანსის ამერიკულმა ინდექსებმა. ძირითადად სამი რამეა, რაც განაპირობებს ამერიკაში ამ მზდებს, ეს მეოთხე კვარტალის ფინანსური შედეგები, პირველი შეიძლება ითქვას, ჩვენ ახლა იანვრის თვეში და უახლოესი კიდე ერთი თვე ვიქნებით მეოთხე კვარტალის და 2018 წლის ფინანსური შედეგების გამოქვეყნების სეზონში, როგორც ამას ეძახიან. ამერიკული კომპანიები დაახლოებით 113-115 კომპანიამ თავის ფინანსური შედეგები გამოაქვეყნეს და საკმაოდ ნორმალურ ფინანსურ შედეგებს აჩვენებენ. მსხვილი ამერიკული კომპანიები ოდნავ იმაზე მეტ ფინანსურ მომგებიანობას აჩვენებენ, ვიდრე ამას ანალიტიკოსები ელოდებოდნენ და ბუნებრივია ეს ყველაფერი დადებით ტენდენციას ძენს საფონდო ბაზრებს. მეორე მნიშვნელოვანი ფაქტორი არის ეკონომიკური მაჩვენებლები. ამერიკაში სხვადასხვა ეკონომიკური მაჩვენებლები, როგორც არის უძრავი ქონების რეგისტრაცია, იქ უმუშევრობის მაჩვენებელი, წარმოების ინდექსი, საცალო გაყიდვები, ეს ყველა ინდექსი დეკემბრის თვეში, იანვრის თვეში დადებით პერფორმანსს აჩვენებს. ყოველ შემთხვევაში იმაზე ოდნავ კარგ მაჩვენებლები გამოვიდა, ვიდრე ამას ანალიტიკოსები ელოდებოდნენ და ამანაც დადებითი, ესე ვთქვათ, დადებითი ტენდენცია შეძინა ბაზრებს და მესამე ყველაზე მნიშვნელოვანი ესეთი დადებითი ზრდები და კარგი პერფორმანსი შეიძლება ითქვას და კიდევ მეტი ხელშეწყობა მისცა ფედის გადაწყვეტილებამ ამერიკული სარეზერვო სისტემამ გასულ კვირას მონეტარული პოლიტიკა უცვლელი დატოვა, რეალურად არ გაამკაცრა და არ გამკაცრებული მონეტარული პოლიტიკა ჩვენ ვიცით რომ დადებით ესე ვთქვათ დასაძლევს საფონდო ბაზრებს, იმიტომ რომ როცა მონეტარული პოლიტიკა მკაცრდება, ეს როგორც ეს ეკონომიკური დასაწვება, ამერიკამ არ გაამკაცრა მონეტარული პოლიტიკა და უფრო მეტიც, ანუ არ გამკაცრების შემდეგ თავის განცხადებაში საკმაოდ ესეთი შერბირებული მოლოდინები გააჟღერა მოსაოდნე ზრდებთან დაკავშირებით. ბუნებრივია რჩევა მოლოდინო ამერიკა ერთმნიშვნელოვნად გაამკაცრებს მონეტარულ პოლიტიკას, უახლოეს ეს ვთქვათ სამი მონეტარული პოლიტიკის შეხვედრა ჩანიშნული და ორზე როგორც წესი მოლოდინი, როგორც მინიმუმ მოლოდინია რომ გამკაცრდება, მაგრამ ამერიკის ესე ვთქვათ ფედის სტეიტმენტის მიხედვით ამერიკის გადაწყვეტილება იყო მიღებული, რომ სადღაც ივნისის თვემდე დააკვირდებიან ეკონომიკურ და პირველ კვარტალს და მეორე კვარტალს ამერიკაში გამოცდილება მოვლენები და შემდეგ მიიღებენ მონეტარული პოლიტიკის გამკაცრების მიმართულებით გადაწყვეტილებას. საკმაოდ მნიშვნელოვანია ზოგადად მსოფლიოში პირველი კვარტლის 2019 წლის პირველი კვარტლის ეკონომიკური მაჩვენებლები როგორ ციფრებზე გავლენ და აქედან შეიძლება ითქვას უფრო მეტი შეფასება მოხდება წლის ეკონომიკური პერფორმანსის. რაც შეეხება ოქროზე ვიტყვი ერთადერთი სიტყვას, ოქროს მასი საკმაოდ გაიზარდა გასულ კვირის მანძილზე, მარტო გასულ კვირას გაიზარდა 2.7% და წლის მანძილზე თავისი პერფორმანსი მოატრიალა და 21% არის გაზრდილი. შეიძლება ითქვას რომ იანვრის თვეში ყველაზე მაღალი და ოქროს აქვს, ოქროს ნავთობს აქვს, ბოდიში ნავთობზე ვსაუბრობდი, ნავთობი გაიზარდა გასული წლის მანძილზე 2.7% და 21% გაიზარდა წლის მანძილზე. ოქროსაც შეეხება, ოქრო გაიზარდა და ოდნავ სადაც 0.9%, 1%-მდე და წლის მანძილზე გაზრდილია 2.7%, ანუ ოქროს თვალსაზრისით ოქროს ფასის ზრდაც დავინახეთ იანვრის თვეში. რაც შეეხება ევროზონას, ევროზონაში ამერიკაში ესეთი ზრდები როცა არის ხოლმე, როგორც ეს გადაედება ევროზონას, ევროზონის საფონდო ინდექსების STOXX 600, რომელზეც ყველაზე მსხვილი ინდექსი 600 ევროპულ კომპანიას აერთიანებს და S&P 500-ის ანალოგია ევროზონაში გაიზარდა დაახლოებით 6.5% იანვრის თვეში, გასულ კვირას დაახლოებით 0.5% გაიზარდა. შენ სწორად აღნიშნე, DAX-ი არის შეიძლება ითქვას ერთადერთი ინდექსი აზიურ ინდექსთან ერთად, რომელიც გასულ კვირას 0.9%-ით 1%-მდე შემცირდა, თუმცა იანვრისთვის თვალსაზრისით იგი სადღაც 5.9% არის გაზრდილი, ანუ 6%-მდეა გაზრდილი და CAC 40 გასულ კვირას გაიზარდა 2%-მდე და წლის მანძილზე გაზრდილი 6.1%. შეიძლება ითქვას, რომ ევროპული ინდექსები სადღაც საშუალოდ 6% გაიზარდნენ იანვრის თვეში, რაც საკმაოდ კარგის და მეორეს მხრივ შენ სწორად აღნიშნე, რომ ესეთი კარგი ზრდები არ განაპირობებს იმას, რომ ევროზონაში ან თუნდაც მიმდინარე წლის მანძილზე ჩვენ რაღაც კარგ ეკონომიკურ ზრდებს ველოდებით სოფლიოში, იმიტომ რომ ბევრი გამოწვევაა სოფლიოს ეკონომიკებში და რაც ბუნებრივია საფონდო ბაზრებიც აისახება, მაგალითად ევროზონაში ჩვენ როგორც წესი ყველაზე სამ ეკონომიკურ მოვლენას უყურებენ ანალიტიკოსები და ეკონომისტები. პირველი ეს არის ბრექსიტის პროცესი, ბრექსიტთან დაკავშირებული განვითარება მოვლენები. ჩვენ ვთქვით ტერეზა მეიმ, ასე ვთქვათ, განაცხადა, რომ იგი ეძებს მოლაპარაკების განახლების გზებს ევროკავშირთან, ევროკავშირმა შეიძლება ითქვას უპასუხა და თქვა, რომ ისინი არ აპირებენ გადახედონ თავიანთ მოლაპარაკებებს, ანუ ბრექსიტის პროცესის ძირითად პირობებს. ნახოთ მანდ განვითარება მოვლენები, ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი პროცესია, რომელსაც ანალიტიკოსები აკვირდებიან. ბრიტანეთთან დაკავშირებით ბარემ ბრიტანულ ინდექსებზეც ვიტყვი, FTSE 200, FTSE 100 და FTSE 250 იანვარში გაიზარდნენ, გასულ კვირას სადაც ოდნავ გაიზარდნენ 1%-ის 1.9% ფარგლებში, მაგრამ წლის იანვრის მანძილზე გაიზარდნენ საკმაოდ კარგად, FTSE 100 გაიზარდა 4.9% და FTSE 250 გაიზარდა 7.9%, ანუ ბრიტანულმა ინდექსებმა დააჩვენეს იანვრის
თვის მანძილზე და მათი საომავლოს და მნიშვნელოვნად დამოკიდებულია Brexit-ის პროცესზე, თუ როგორ გამართება Brexit-ის პროცესი. ასევე მნიშვნელოვანია იტალიაში განხორციელებული კრიზისი, რაც ევროზონას ზოგადად აწვება. იტალიაში ჩვენ ეკონომიკური რესეცია გვაქვს ბოლო 10-12 წლის მანძილზე იტალიაში ეს მესამე რესეცია რაც ხდება. მეოთხე კვარტალი 2018 წელს იტალიის ეკონომიკა შემცირდა 0.2%-ით, მესამე კვარტალი 2018 წელს შემცირდა 0.1%-ით. ანუ იტალიაში გამოკვეთილი ესე ვთქვათ ეკონომიკური რესეცია, იმ დროს როდესაც მათ საბიუჯეტო კრიზისი აქვს, როგორც ვიცით, მთელი მოლაპარაკებები მიდიოდა 2018 წელს მანძილზე იტალიის საბიუჯეტო დეფიციტთან დაკავშირებით, იმიტომ რომ მათ დეფიციტური ბიუჯეტი აქვს დაგეგმილი, რომელმაც შევა ვერ მოიტანოს ეკონომიკური ზრდა და დეფიციტური ბიუჯეტი რეალურად განაპირობებს დამატებით კიდე კრედიტის აღებას იტალიის ეკონომიკაში, რომელიც ასევე საკმაოდ ჭარბად არის იტალიის ეკონომიკაში. ასე რომ ნახოთ როგორ გავითარება მოვლენები ამ იტალიის ეკონომიკურმა რესეციამ, იტალიური საფონდო ინდექსები მნიშვნელოვნად დაწია, სადაც 2%-მდე დავარდა გასული კვირის მანძილზე იტალიური საფონდო ინდექსების 2%-ით შემცირდა. ასევე მნიშვნელოვანია ზოგადად ეკონომიკური მაჩვენებლები, დაუზუსტებელი მაჩვენებლით ევროზონაში ეკონომიკა 1.8%-ით გაიზარდა 2018 წლის მანძილზე. ესეთი სუსტი ეკონომიკური და ევროზონას არ ქონია ბოლო 4 წლის მანძილზე, ანუ რეალურად ესეთი Brexit-ის პროცესი, იტალიაში რესეცია, იქ სავაჭრო ტარიფები, გერმანიაში შემცირება ავტოინდუსტრიის, ასე ვთქვათ, გაყიდვების და წარმოების, ეს ყველაფერი ბუნებრივია ევროზონას აწვება და შეიძლება მიმდინარე წელი ევროზონისთვის ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, კრიზისული წელი იყო, შეიძლება ასე ითქვას, ეკონომიკა, როგორც უკვე აღნიშნე 2018 წელს საკმაოდ 1.8% გაიზარდა, საკმაოდ დაბალი და ბოლო წლებთან შედარებით ბოლო წელიწადში ეს დაბალი და ევროზონას არ ქონია. ნახოთ როგორ გავითარება მოვლენები, ფაქტია, რომ ევროზონაში მიმდინარე წელი არ იქნება მარტივი, თუმცა როგორც აღნიშნე, სრულიად დავალდოთ პირველი კვარტლის ეკონომიკურ შედეგებს, რომ უფრო მეტად გამოიკვეთოს საომავლო პერფორმანსი. რაც შეეხება აზიას, იაპონიაში ოდნავ თითქმის არ შეცვლილა ინდექსი, ანუ ნიკეი 225 გულისხმობ 0.07% გაიზარდა წლის მანძილზე 3.9%-ით არის გაზრდილი, ანუ ევროზონასა და ამერიკასთან შედარებით ყველა დაბალი და იაპონიაში იყო. ზოგადად იაპონიის ეკონომიკასაც შეეხება, იაპონიის ეკონომიკის ექსპორტი საკმაოდ მნიშვნელოვანია, მთელი იაპონიის ეკონომიკის 7% შეადგენს. დეკემბრის მანძილზე დეკემბერში ექსპორტი შემომცირდა სადღაც 4%-მდე გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით, ანუ 2017 წლის დეკემბერთან შედარებით. ეს იმედად მოულოდნელი იყო იაპონიის ეკონომიკისთვის და მაკროეკონომისტების შესაბამისად იძახიან, რომ იაპონიაში არ არის გამორიცხული, რომ მიმდინარე წლის ეკონომიკა შემცირდეს და არ გაიზარდოს. ამაზე დიდი დისკუსია იაპონიაში როგორ გამოვითარდება ეკონომიკა და იქნება თუ არა იქაც რესეცია, ანუ ეკონომიკური შემცირება. რაც შეეხება ჩინეთს, ჩინეთში ოდნავ გაიზარდა შანხაი კომპოზიტი გასული კვირის მანძილზე და წლის მანძილზეა დაახლოებით 5%-მდე გაზრდილი, ანუ იანვრისთვის პერიოდში. ჩინეთში ელოდებიან, რომ ამერიკა და ჩინეთი გარკვეულწილად ჩამოყალიბდებიან სავაჭრო ტარიფებთან მიმართებაში და ეს ბუნდოვანობა არ გაგრძელდება. ზოგადად ესე ვთქვათ, დედლაინი არის 1 მარტისთვის ამერიკამ ან უნდა 10%-იანი გაზრდილი ტარიფები ან 25%-მდე გაუზადოს ან 10%-მდე დაუტოვოს. გარკვეული ეკონომისტები ამას ოპტიმისტურად უყურებენ, იმიტომ რომ ტრამპმა გაგზავნა თქვა, რომ გარკვეულ დელეგაციას გააგზავნის ჩინეთში და ამ მოლაპარაკებებს დაიწყებს. ნახოთ როგორ გავითარდება მოვლენები. ფაქტია, რომ დიდი მოლოდინია ჩინეთსა და ამერიკას შორის ტარიფების მიმართულებით, როგორ მოხდება საბოლოო ჯამში, რა გადაწყვეტილებას მიიღებენ. რაც შეეხება გავითარებას, სხვა გავითარებად ეკონომიკების ინდექსმა როგორც და მოატრიალა და გასული იანვრისთვის მანძილზე 8.7% გაიზარდა, ხოლო გასული კვირის მანძილზე ოდნავ დაქონდა, მაგრამ კარგია, რომ როგორც იქნება emerging market-ების ინდექსშიც, რომელსაც ჩვენ ძირითადად Morgan Stanley-ის გავითარებად ეკონომიკების ინდექსი უყურებთ, იქაც იანვრისთვის მანძილზე დავინახეთ. ეს ზრდები შეიძლება ითქვას, როგორც აღნიშნე, განაპირობა იმან, რომ გასული წელი ნიად უარყოფითად დაიხურა, რომ ამ რეალურად გარკვეულწილად მოლოდინიც იყო ამ ზრდების დანახვის და ეს ყველაფერი კიდევ განაპირობა მონეტარული პოლიტიკის არ გამკაცრებამ ამერიკის მხრიდან რეალურად საბოლოო ჯამში ხელი შეუწყო ამ ზრდების შენარჩუნებას. მადლობა გოგას, ძალიან საინტერესო ჩარტვისთვის. უმალე ამ ჩარტვის ვიდეო ვერსიას ნახავთ BMG-ზე. ანალიტიკას დაეცილოთ შეგიძლიათ ორთავიდან გალტენ დაგარდის
ვებგვერდზეც გაესნოთ და BMG-ზეც ძალიან საინტერესო მასალები იყო დღეს წარმოდგენილი და არანაკლებ საინტერესო თემით გავაგრძელებთ ახლა საუბარს. სოფლიოსთან დაკავშირებით 1 წლის წინ 2017 წელს ყველაზე მეტად გამდიდრებული ქვეყნების 10-ეული წარმოგიდგინეთ. Forbes კი აგრძელებს ამ რუბრიკას და ახლა უნდა გაგაცნოთ ის 10 ქვეყანა, რომელთა მოსახლეობაც 2018-ში ყველაზე მეტად გამდიდრდა. ყველაზე მეტად მდიდარი ქვეყნების მოსახლეობის შემოსავალი მზარდია, მიუხედავად იმისა, რომ მაღალშემოსავლიანი ქვეყნების ეკონომიკა პროცენტულად სწრაფად აღარ იზრდება, უკვე დაფიქსირებული მაღალი შემოსავლების საბაზისო ეფექტისა და მოსახლეობის კლების ან დაბალი ტემპით ზრდის გამო ერთ მოსახლეზე რეალური შემოსავალი ამ ქვეყნებში კიდევ უფრო მეტად იზრდება, ვიდრე განვითარებად ქვეყნებში. რომელ ქვეყნებზეა საუბარი? მარიამ ადამია და ანუკა ჯოხაძე შემოგვიერთებენ და სწორედ მათთან ერთად მიმოვიხილავთ ამ სტატისტიკას. დილა მშვიდობისა, ანუ ვიდრე უშუალოდ რეიტინგზე გადავალთ, მანამდე მინდა მიმოვიხილოთ უშუალოდ ის მეთოდიკა, რომლის მიხედვითაც შედგა ეს რეიტინგი ქვეყნების მოსახლეობის გამდიდრებას წლის განმავლობაში ერთი მოსახლის მიერ მიღებული საშუალო შემოსავლის ზრდა განაპირობებს, როგორც წესი ერთ მოსახლეზე შემოსავალს სხვადასხვა ინდიკატორით ზომავენ და ყველა ამ ინდიკატორს თავისი გამოყენების არეალი აქვს, როდესაც ერთ მოსახლეზე შემოსავალს ვზომავთ იმ მიზნით, რომ შემდეგ სხვადასხვა ქვეყნის მაჩვენებლები ერთმანეთს შევადაროთ. ამ დროს მსყიდველობითი უნარის პარიტეტით დათვლილი ერთ მოსახლეზე შემოსავლის გამოყენება ყველაზე გამართლებულია. ამ მეთოდით დათვლილი შემოსავალი ქვეყნებს შორის ფასების დონეებს შორის სხვაობას ითვალისწინებს. მოდი გადავიდეთ ახლა ყველაზე საინტერესოზე, რომელიც მარიამმა და ანუკამ მოამზადეს. ნათქვამია უკვე სრულად პროლოგით შესავალი გაკეთებული 10 ხსნის ნიდერლანდები. ჰოლანდია. 2018 წელს ნიდერლანდებში ერთ მოსახლეზე საშუალო წლიური შემოსავალი, როგორც უკვე აღინიშნა მარიამის მიერაც PPP-ზეა საუბარი, არის $2628. ეს ამითი არის, ამდენით არის გაზრდილი, რაც 2.8%-იანმა ზრდამ და შედარებით დაბალმა 1.9%-იანმა ინფლაციამ განაპირობა. ეკონომიკის ზრდის ტემპის ამაღლებას ძირითადად ევროკავშირში ეკონომიკური სიტუაციის გაუმჯობესება უწყობს ხელს. 2018 წელს ნიდერლანდებში ერთ მოსახლეზე საშუალო შემოსავალი არც მეტი არც ნაკლები 56,751 $PPP იყო. და ამ მაჩვენებლით ეს ძალიან პატარა, მაგრამ საოცრად მობილური და განვითარებული ქვეყანა მსოფლიოში მე-13 ადგილს იკავებს. ნიდერლანდებზე მეტად გიორგი გასულ წელს ბრუნეი გამდიდრდა და მე-9 ადგილას მოხვდა Forbes-ის რეიტინგში. 2018 წელს ბრუნეიში ერთ მოსახლეზე საშუალო წლიური შემოსავალი $2641 $PPP განისაზღვრა. რაც ეკონომიკის 2.3%-იანმა ზრდამ და დაბალმა 0.5%-იანმა ინფლაციამ განაპირობა. ბრუნეი ნავთობით მდიდარი პატარა ქვეყანაა, რომელიც ნავთობის ექსპორტიდან წლიურად $2.5 მილიარდ შემოსავალს იღებს. 2018 წელს ბრუნეიში ერთ მოსახლეზე საშუალო შემოსავალი 81,612 PPP იყო და ამ მაჩვენებლით მას მსოფლიოში მე-4 ადგილი ეკავა. იგითობას რომ მიყვეთ მეორე ქვეყანა ამერიკის შეერთებული შტატებია. 2018-ში შტატებში ერთ სულ მოსახლეზე საშუალო წლიური შემოსავალი იყო $2726 PPP გაზრდილი, რაც ძირითადად ეკონომიკის თითქმის 3%-იანმა, უფრო ზუსტად კი 2.9%-იანმა ზრდამ განაპირობა. შტატების ეკონომიკა 21 ტრილიონი PPP და ის მხოლოდ ჩინეთს ჩამორჩება. უნდა აღნიშნოთ სხვადასხვა ისიც, რომ 2018 წელს შტატებში უმუშევრობის მაჩვენებელი 3.8%-ამდე შემცირდა, რაც ბოლო 50 წლის განმავლობაში მინიმალური მაჩვენებელია. 2018 წელს შტატებში ერთ სულ მოსახლეზე საშუალო შემოსავალი იყო $62,518 PPP და მაჩვენებლით მან მსოფლიოში მე-11 ადგილი დაიკავა. Forbes-ის რეიტინგში მეგობრებო მოხვდა მალტაც, ან მალტას მოსახლეობაც გამდიდრდა 2018 წელს და ერთ მოსახლეზე საშუალო წლიური შემოსავალი $2758 PPP გაიზარდა, რაც ეკონომიკის 5.7%-იანმა ზრდამ განაპირობა. 2018 წელს განვითარებულ ქვეყნებს შორის მალტის ეკონომიკა ყველაზე მაღალი პროცენტული მაჩვენებლით გაიზარდა. მალტაში დაახლოებით 9 მილიონი ადამიანი ცხოვრობს და 2018 წელს ამ ქვეყანაში ერთ მოსახლეზე საშუალო შემოსავალი 44,587 PPP იყო და ამ მაჩვენებლით მას მსოფლიოში 29 ადგილი ეკავა. ზუსტად ასეა. 2018 წელს გამდიდრებული, ანუ უფრო გაუხვებული ქვეყნების ათეულში მე-6 ადგილს იკავებს შვეიცარია. 2018 წელს შვეიცარიაში ერთ მოსახლეზე საშუალო
წლიური შემოსავალი $2863, აქაც ცხადია ხა სუპი პოპაპოს მუგვაძახებინოთ PPP-ზეა მუდმივად საუბარი, რაც ეკონომიკის 3%-იან მას დაამდა, ასევე დაბალმა ინფლაციამ, 1,9%-იანმა ინფლაციამ განაპირობა. საერთოდ მიუხედავად იმისა, რომ შვეიცარია ტერიტორიით საქართველოზე პატარა ქვეყანა, მისი ეკონომიკა არც მეტი არც ნაკლები $551 მილიარდი. იგი სიდიდით 38-ია მსოფლიოში და 2018 წელს შვეიცარიაში ერთ მოსახლეზე საშუალო შემოსავალი თითქმის $65,000 იყო. აი აქ ნამდვილად ვიტყვი PPP-ს და ეს მსოფლიოში მეცხრე მაჩვენებელია. ხუთეუსკი ჰონკონგი ხსნის 2018 წელს ჰონკონგის ეკონომიკა 3.8%-ით გაიზარდა. ერთ მოსახლეზე შემოსავალი $3,274 PPP-ით გაიზარდა. ჰონკონგის ეკონომიკის ზრდის ტემპის ამაღლება მსოფლიოს ეკონომიკის ზრდის ტემპის ამაღლებამ განაპირობა, რადგან ჰონკონგი მსოფლიოს ერთ-ერთი ფინანსური ცენტრია და მასზე გლობალური მოვლენები პირდაპირ აისახება. 2018 წელს ჰონკონგში ერთ მოსახლეზე საშუალო შემოსავალი $64,794 PPP იყო და ამაჩვენებლით მას მსოფლიოში მეათე ადგილი ეკავა. გამიკვირდებოდა ლუქსემბურგი რომ არ მოხვედრილიყო ამ ჩამონათვალში და ის მეოთხე ადგილს იკავებს. 2018 წელს ამ ქვეყანაში ერთ მოსახლეზე საშუალო წლიური შემოსავალი მხოლოდ ზრდაზეა საუბარი $4,051 იყო, რაც ეკონომიკის 4%-იან ზრდამ და დაბალმა ინფლაციამ განაპირობა. ინფლაციის მაჩვენებელი 0.7%-ია მხოლოდ. ლუქსემბურგი მსოფლიოს მნიშვნელოვანი ფინანსური ცენტრია, რომლის ეკონომიკაც $66 მილიარდ შეადგენს, მოსახლეობა კი 600,000 ადამიანია. 2018 წელს ლუქსემბურგში ერთ მოსახლეზე, მხოლოდ ერთ მოსახლეზე საშუალო შემოსავალი იყო $109,199 PPP და ამაჩვენებლით მან მსოფლიოში მეორე ადგილი დაიკავა. ლუქსემბურგს სინგაპურის მოყვება, რომლის მოსახლეობაც 2018 წელს ასევე გაიზარდა და მისი ეკონომიკა 2.9%-ით გაიზარდა 2018 წელს, ინფლაციამ კი 2% შეადგინა. ერთ მოსახლეზე შემოსავალი $4,151-ით გაიზარდა ჰონკონგისა და ლუქსემბურგის მსგავსად სინგაპურშიც. მსოფლიოს მსხვილი ფინანსური და ამავე დროს მსხვილი ქალაქია და ასევე ქალაქ-სახელმწიფო, უბრალოდ რომ ვთქვათ, სინგაპურში უმუშევრობის დონე ერთ-ერთი ყველაზე დაბალია მსოფლიოში, ეს 2%-ია. 2018 წელს სინგაპურში ერთ მოსახლეზე საშუალო შემოსავალი $98,255 PPP იყო და ამაჩვენებლით მას მსოფლიოში მესამე ადგილი ეკავა. 2018 წელს მეგობრებო არ დაგწდეთ გული, ყატარის ეკონომიკაც გაიზარდა 2.7%-ით. მე რა რო ჩვენი 4.8%-ით გაიზარდა. მე გეტყვით რას ნიშნავს, როცა მსხვილი სწორად კონსტრუირებული ეკონომიკა გაქვს და ის მხოლოდ 2.7%-ით იზრდება და თან ეს იმის ფონზე, რომ ინფლაცია არასრული 1% იყო, მეტიც ის მას სულ 0.6% შეადგინა. არც მეტი არც ნაკლები, მსოფლიოს ერთ-ერთი უმდიდრესი ქვეყანა. თუ ყველაზე მდიდარი არა, ერთ სულ მოსახლეზე შემოსავლით $4,366 PPP. აი 66 და 3/6-იანებს განსაკუთრებულად მიაქციონ ყურადღება ყველაზე წარმართებმა ჩვენი მაყურებლებიდან. ყატარი ნავთობით მდიდარი ქვეყნის გარდა ალბათ ვიცით რამდენი ცხოვრობს მოსახლეობა. 2,800,000 კაცი ცხოვრობს სულ. მისი ეკონომიკა არც მეტი არც ნაკლები $357 მილიარდ PPP შეადგენს და ყატარში უმუშევრობა შეიძლება ითქვას, რომ ფაქტიურად არ არის. ერთ მოსახლეზე შემოსავლით ყატარი მსოფლიოს ყველაზე მდიდარი ქვეყანაა, აქ ეს ცალსახა მაჩვენებელია და ის წელიწადში თითქმის $129,000 შეადგენს. რა თქმა უნდა, პიპო-პაპოში გამოხატული. რეიტინგის ლიდერი კი ირლანდია გახდა, რომელიც გასულ წელს ყველაზე მეტად გამდიდრდა. 2018 წელს ირლანდიის ეკონომიკა 4.7%-ით გაიზარდა. ინფლაციამ დაახლოებით 1.7% შეადგინა. ერთ მოსახლეზე შემოსავალი კი $4,455 PPP-ით გაიზარდა და ამაჩვენებლით ის გასულ წელს მსოფლიოში პირველი იყო. ირლანდიელების საშუალო შემოსავალმა ერთ წელიწადში მოიმატა იმდენით, რაც მსოფლიოს 50 ქვეყნის ერთ მოსახლეზე საშუალო შემოსავალზე მეტია. 2018 წელს ირლანდიაში ერთ მოსახლეზე საშუალო შემოსავალი $77,670 PPP იყო და ამაჩვენებლით მას მსოფლიოში მეხუთე ადგილი ეკავა. აქვე დავამატებ, რომ ირლანდია გამდიდრდა როგორც წესი ტექნოლოგიებისა და სტარტაპების წინ წამოწევით და სწორედ ამ
მოდელი საქართველოში გადმოზიარებას ცდილობს ჩვენი ხელისუფლება და ამ მოდელის მსგავსად ცდილობს განავითაროს ჩვენი ქვეყნის ეკონომიკა, ანუ გულისხმობ, როდესაც პრემიერ-მინისტრმა დაანონსა სტარტაპების ხელშეწყობა და საერთაშორისო ექსპერტების ჩამოყვანა ამ მიმართულებით, რომ ეს მიმართულება გაძლიერდეს და ეკოსისტემა გაძლიერდეს სტარტაპერებს. მე თუ მოვხვდით ამ ეთელში, ჯერ ვერა, ცადოთ. ამინდის პროგნოზის დროა, მეწმუნეთ იქ საუკეთესო პროგნოზია, რაც ახლა ესეთი ძალიან საინტერესო მიმოხილვის შემდეგ, რომელიც მარიამ ადამიანამ და ანუკა ჯოხაძემ მოგვიმზადეს ჯობს. შედარებით ძელვადიან ამინდის პროგნოზს ნახავთ, შემდგომ უკვე რეკლამით დატკბებით. ყველას ბარაქიან და შემოსავლიან დღეს გისურვებთ. დაგველოდეთ, სულ მალე დაგიბრუნდებით აი ამ მცირედი ბლოკის შემდეგ. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. 2017 წლის 28 მარტიდან 2018 წლის 1 სექტემბრამდე შენგენის ტერიტორიაზე უვიზოდ საქართველოს დაახლოებით 300,000 მოქალაქე იმყოფებოდა. ასეთია ევროკავშირის საგარეო საქმეთა და უსაფრთხოების პოლიტიკის კომისიის ანგარიშით იმ ადამიანთა რაოდენობა, ვინც ევროპაში მოგზაურობა უვიზოდ სწორედ ამ შუალედში შეძლო. ამავე ანგარიშში აღნიშნულია, რომ საქართველოს ვალდებულებად რჩება გაატაროს ეფექტური საინფორმაციო კამპანია და აღკვეთოს არალეგალური მიგრაციის პრობლემა. საკითხი ქვეყნისათვის მნიშვნელოვანი გამოწვევაა და არა მხოლოდ უვიზოდ მიმოსული შეჩერების მექანიზმის შესაძლოა მოქმედების გამო. ვიზა ლიბერალიზაციის ტენდენციებზე საუბარს ახლა თათია ჩაფიჩაძე სტუმართან ერთად გააგრძელებს და ყველა მნიშვნელოვან დეტალს მიმოვიხილავთ თათია დილამშვიდობისა. დილამშვიდობის, დიახ 2018 წლის პირველ 6 თვეში გერმანიაში თავშესაფარი საქართველოს 2485 მოქალაქემ მოითხოვა, შვედეთში 490-მა, ბელგიაში 471-მა, ხოლო ნიდერლანდებში 91-მა. მიგრაციის საერთაშორისო ორგანიზაციის ინფორმაციით 2018 წლის 6 თვეში საზღვარგარეთ თავშესაფრის მაძიებელი საქართველოს მოქალაქეების რაოდენობა წინა პერიოდთან შედარებით მცირდებოდა, თუმცა რიგ ქვეყნებში, მაგალითად ბელგიასა და ნიდერლანდებში პირიქით ზრდის ტენდენციაც ფიქსირდებოდა. რაც შეეხება სტატუსის მიღებას, მაგალითად გერმანიის მაგალითზე სტატუსი თავშესაფრის მომთხოვნ პირთა მხოლოდ 1%-მა მიიღო. განახლებულ ტენდენციებზე უკვე საუბარს მიგრაციის საერთაშორისო ორგანიზაციის გაეროს მიგრაციის სააგენტოს საქართველოს მისიის წარმომადგენელთან ანა კარკუშაძესთან ერთად ვაგრძელებთ, რომელიც ჩვენთან ერთად იმყოფება დილიდან. დიდი მადლობა, რომ ხართ საქმიანი დილის სტუმარი. მინდა რომ უფრო ცლად ვისაუბროთ იმ ტენდენციებზე, რაც ფიქსირდება ვიზა ლიბერალიზაციიდან დღემდე. ერთია ეს დადებითი ტენდენცია, რომ 300,000 მოქალაქე მისარგებლა ამ სიკეთით, რასაც უვიზო მიმოსვლა ქვია, მაგრამ მეორეა ის პრობლემა, რასაც თავშესაფრის მაძიებელ პირთა რაოდენობა ქვია. როგორია ამ კუთხით არსებული მდგომარეობა?
დიახ, მოგესალმებით. დიდი მადლობა, რომ მომიწვიეთ ამ მეტად აქტუალურ თემაზე სასაუბროთ. ეს მონაცემები, რაც თქვენ ახლა შესავალშიც აღნიშნეთ, ეყრდნობა სავიზო რეჟიმის შეჩერების მექანიზმის მეორე ანგარიშს, რომლის მიხედვითაც ზოგადად საქართველოში დაფიქსირებულია, რომ საქართველო წარმატებით ახორციელებს სავიზო რეჟიმის ლიბერალიზაციის ნიშნულების შესრულებას. თუმცა არის იქ რამდენიმე გამოწვევა ჩამოთვლილი ჩვენ თემიდან გამომდინარე, ჩემი აზრით ყველაზე საყურადღებოა სწორედ ეს თავშესაფრის მოთხოვნის უსაფუძვლო განაცხადების ზრდა. ასევე ამასთან დაკავშირებული გამოწვევა არის ის, რომ საქართველოს ხელისუფლებამ უფრო მეტად უნდა ხელი შეუწყოს ოპერატიულ თანამშრომლობის გაძლიერებას დაინტერესებულ ქვეყნებთან, რომ სწორედ ეს გაზრდილი რაოდენობა თავშესაფრის განაცხადების შემცირდეს და ასევე საყურადღებოა საქართველოსთან ორგანიზებულ დანაშაულებრივ დაჯგუფებებთან ბრძოლა. ეს კავშირშია თავშესაფრის უსაფუძვლო განაცხადებთან, რადგან ხშირ შემთხვევაში სწორედ ეს პიროვნებები, რომლებსაც შეაქვთ უსაფუძვლო განაცხადი და შემდეგ იღებენ, რა თქმა უნდა, უარს, ან უკვე ჩართულნი არიან, ან ამის შედეგად ერთვებიან ორგანიზებული დანაშაულებრივი დაჯგუფებების საქმიანობაში. ვიდრე საგანგაშო სტატისტიკაზე გადავალთ, ასევე მინდა ვთქვა, რომ საქართველოს მოქალაქეების მიერ ევროკავშირის ქვეყნების საზღვრების უკანონო კვეთის მაჩვენებელი საკმაოდ დაბალია. 2015 წლიდან 2018 წლის პირველ ნახევრამდე ეს არის სულ 506 შემთხვევა დაფიქსირებული. 2017 წელს შეადგენდა მხოლოდ 85 და 2018 წლის პირველ ნახევარში 63-ს. შემცირებისკენ მიდის უკაცრავად. დიახ, ანუ დაბალია ეს სტატისტიკა ნამდვილად, თვითონ უკანონო კვეთის, ანუ წესების დაცვით მიდიან, ვთქვათ, უვიზო რეჟიმის წესების დაცვით მიდიან, მაგრამ მე იქ რა ხდება, ეს უკვე სხვა თემაა. რომელ ქვეყნებში იზრდება თავშესაფრის მაძიებელთა პირთა რაოდენობა, საქართველოს მოქალაქე პირთა რაოდენობა. ყველაზე თუ იცვლება ამ კუთხით ტენდენცია, ვთქვათ, ისევ მოწინავე გერმანიას ქვეყნებია თუ რაიმე ახალი ტენდენციებიც ფიქსირდება. დიახ, ანუ ძირითადად ეს არის ისევ გერმანია, საფრანგეთი. მე მინდა გამოვიყენო ეს შესაძლებლობა და კიდევ ერთხელ ვთქვა, რომ რა თქმა უნდა ეს მზარდი სტატისტიკა საკმაოდ შემაშფოთებელია. და ალბათ გახსოვთ და იცის მაყურებელმაც, რომ ნიდერლანდებმა, საფრანგეთმა, ბელგიამ, ბულგარეთმა და ავსტრიამ საქართველოს უსაფრთხო წარმოშობის ქვეყნების სიაში შეიყვანეს, ასევე ისრაელმა, რომელიც არ არის ევროკავშირის წევრი ქვეყანა, მაგრამ მაინც ინფორმაციისთვის საინტერესოა ეს. ანუ რა თქმა უნდა ეს არ ნიშნავს იმას, რომ თუ ქვეყანა შევიდა უსაფრთხო წარმოშობის ქვეყნების სიაში მისი მოქალაქეები ვერ მოითხოვენ თავშესაფარს სხვა ქვეყანაში. რა თქმა უნდა, ამის უფლება ყველას აქვს. თუმცა ეს ნიშნავს, რომ მათ როცა ხელმძღვანელობენ კონკრეტული პირის გადაწყვეტილება მიიღონ, ხელმძღვანელობენ აქედან, ხო, ამასავალი არის რამდენად უსაფრთხო ქვეყნიდან არის და შესაბამისად თავშესაფარს იღებს გაცილებით ნაკლები, ვიდრე დიახ, და იმ ქვეყნებიც კი, ის ქვეყნებიც კი, რომლებიც უსაფრთხო წარმოშობის ქვეყნების სიას პრაქტიკაში არ იყენებენ, ისინი იყენებენ დაჩქარებული განხილვის წესს. შესაბამისად, საქართველოს მოქალაქეებისთვის დაჩქარებულად განიხილება ეს განაცხადები და უმეტეს შემთხვევაში პასუხი არის უარყოფითი. როგორია ამ ტენდენციაზე შეგვიძლია ვისაუბროთ, როგორია დაკმაყოფილების მაჩვენებელი? დიახ, აი გერმანიის მაგალითზე ვთქვით, რომ მხოლოდ 1% იყო, ეს იყო ბოლო თქვენი პრეზენტაციიდან ამოღებული ციფრები, ეხლა რა სიტუაცია? ანუ მინდა გითხრათ, რომ უვიზო მიმოსვლის ამოქმედების შემდეგ გაიზარდა თავშესაფრის მოთხოვნის განაცხადების რაოდენობა 35%-ით. ანუ თუ იყო 2016 წელს 8700, 2017 წელს ის გახდა 11755, საკმაოდ სერიოზული ზრდა. ანუ ძირითადად თქვენს წინა კითხვასაც რომ უპასუხო, გერმანიაში შედის ეს განაცხადების მაღალი მოთხოვნა, საფრანგეთში, საბერძნეთში, შვედეთში და შვეიცარიაში. რაც შეეხება, ანუ საფრანგეთში არის უფრო მაღალი და გერმანიაში, მაგრამ ასევე მინდა აღვნიშნო, რომ საქართველო ძალიან აქტიურად მუშაობს რეადმისიის კუთხით დანიშნულების ქვეყნებთან და ან 2016 წლის შემდეგ 29%-ით გაიზარდა სამწუხაროდ იმ საქართველოს მოქალაქეების რაოდენობა, ვისაც სთხოვეს ევროკავშირის წარმომადგენლობა, რომ დაეტოვებინათ ეს ქვეყნები და დაბრუნებულიყვნენ საქართველოში და დაბრუნების მაჩვენებელი 7-8%-ით გაიზარდა.
რამდენად შემაშფოთებელია, ასე ვთქვათ, რამდენად მაღალია ეს რიცხვები, რაც ახლა თქვენ მოყავთ, თუ ვთქვათ, ზოგადად მიმოვიხილავთ სხვა ქვეყნებთან მიმართებითაც, ანუ ძალიან ბევრად არის მომატებული ვიზა ლიბერალიზაციის შემდგომ, თუ ეს ჩნდება რაღაცა კონკრეტულ რაღაცა სტანდარტებში, ასე ვთქვათ, რაც მოსალოდნელიც იყო და რასაც გარკვეულწილად ჩვენც ველოდებოდით და ალბათ ევროკავშირის ქვეყნებიც, როდესაც ვიზა ლიბერალიზაციის საკითხი განიხილა და დადებითად გადაწყდა. კი, თავიდანვე იყო ამაზე საუბარი და ანუ სახელმწიფოც და არასამთავრობო თუ სამთავრობო ორგანიზაციები, საერთაშორისო ორგანიზაციები ცდილობდნენ, რომ ამ თემაზე ესაუბრათ, მოსახლეობისთვის ინფორმაცია მიეწარებინათ და ეს ასეც გრძელდება, რა თქმა უნდა, ეს მაჩვენებელი არის მაღალი. რაც ძალიან სამწუხაროა, იქიდან გამომდინარე, რომ აი დაკმაყოფილების პროცენტი, ხო ვთქვათ, არის 5% შეიძლება ჩანდეს, რომ არის მაღალი, მაგრამ მანამდე იყო 14%. ეს არის ვიზა ლიბერალიზაციამდე პერიოდი 14%. და 2017-დან შემცირდა 5%-ამდე. დიახ, შემცირდა 5%-ამდე და ეს შემცირდება და შემცირდება. ანუ ისევ დაუბრუნდები იმას, რომ საქართველო არის უსაფრთხო წარმოშობის ქვეყანა. ამაზე ინფორმაცია, რა თქმა უნდა, ევროკავშირის წევრ ქვეყნებს აქვთ და ეს ბუნებრივი კაცრად მიიღებენ გადაწყვეტილება საქართველოს მოქალაქეებთან დაკავშირებით. რამდენად სწორი მიმართულებით მიდის საქართველოს ხელისუფლება, იგივე საინფორმაციო კამპანია, რამდენად სრულყოფილია, მოქალაქეების ცნობიერება რამდენად არის, რომ თქვათ ეს ყველაფერი აზარალებს, არა თქვათ კონკრეტულ პირს, რომელსაც მეორეჯერ შეიძლება აღარ ქონდეს საშუალება გადაკვეთოს საზღვარი, არამედ ზოგადად ქვეყნის იმიჯს და იმ დიდ მონოპოლარს, რასაც უვიზოთ მიმოსვლა ქვია. ფიქრობ და ეს ანგარიშიდანაც ჩანს, რომ საქართველო არიშურებს ძალისხმევას, რომ ეს თქვათ პრობლემა აღმოფხვრას და ასევე ვფიქრობ, რომ ძალიან მისასალმებელია, რომ ქვეყანა და ასევე ორგანიზაციები, რომლებიც მოღვაწეობენ ამ ქვეყანაში და ხელს უწყობენ ქვეყნის განვითარებას, რაღაც საშიში გზებით არ ცდილობენ, რომ მოსახლეობა დააშინონ და რაღაც მითები და ტყუილებით მოახვიონ თავზე, ანუ ობიექტური ინფორმაცია არის ხელმისაწვდომი. ყველამ ვიცით, რომ გვაქვს უფლება, რომ მოვითხოვოთ თავშესაფარი, გვაქვს უფლება, რომ თავისუფლად გადავაადგილდეთ, ამ უფლებას ჩვენ ვერავინ ვერ წაგვართმევს, მაგრამ რაღაც იმედი გვაქვს, რომ დაილექება ეს ყველაფერი და ჩვენ გავიაზრებთ, რომ შეგვიძლია უკვე თავისუფლად ვიაროთ. არ არის აუცილებელი, რომ წავიდეთ რომელიღაც ქვეყანაში, რომელიც ჩვენიც არ არის და იქ დავფუძნდეთ და ვერც დავფუძნდეთ და მე დავბრუნდეთ უკან. ანუ სწორედ ამას ემსახურება საინფორმაციო კამპანიები, ასევე ურთიერთობა დანიშნულების ქვეყნებთან, ის რომ ამ ქვეყნებს საქართველოს შეყავთ უსაფრთხო წარმოშობის ქვეყნის სიაში, რაც საამაყო უნდა იყოს ჩვენთვის, იმიტომ რომ რეალური თავშესაფრის მაძიებლები ძალიან ხშირად მოდიან უფრო ისეთი კონფლიქტური ქვეყნებიდან. ამ შემთხვევაში მთავარი ამბავი არის ეკონომიკური მიმართულება, უშუალოდ თავშესაფრის მიღების მიზეზი. არის სხვა მიზეზები, რის გამოც ადამიანმა შეიძლება თუნდაც საქართველოს მოქალაქემ თქვათ იფიქროს, რომ მოითხოვოს თავშესაფარი, მაგრამ მუშავრობა ეს მიზეზი ნამდვილად არის. ან ახალი ტენდენციები არის თქვა სხვა ქვეყნები თუ წამოვიდნენ წინა პლანზე, სადაც ადრე არ მიდიოდნენ და ეხლა უფრო მეტად გაიზარდა ამ ქვეყნებში და რომელია ასეთი ქვეყნები? ძირითადად არის მაინც გერმანია და საფრანგეთი. საბერძნეთი რჩება ძალიან ისეთ დანიშნულების ქვეყნად, ესპანეთი, იტალია, მაგრამ ამაში მე მგონი სიახლე არ არის. ყოველთვის იყო აი ეს ძირითადი ქვეყნები. მე თქვი მაშინ 6 თვის მონაცემებზე ესე იყო ბელგია, ნიდერლანდები, ანუ ამ ქვეყნებშიც რაღაცა შეიცვალა ტენდენცია და უფრო მეტი მიდის, ვიდრე აქამდე ხდებოდა. დიახ, ბელგიაში და ნიდერლანდებში ეს ძალიან ისე მკაფიოდ ჩანს, იმიტომ რომ არის პატარა ქვეყნები და ისეთი პატარა ქვეყნიდან აი ამ ხელა რაოდენობა თავშესაფრის მაძიებლების, როგორც არის საქართველო და თან უსაფრთხო ქვეყნიდან, დემოკრატიული ქვეყნიდან არის ეს საყურადღება. კი ბატონო. კარგი, ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის. მე მინდა რომ გავაგრძელოთ კიდე სხვა დროს, სხვა მიმართულებითაც საუბარი, მათ შორის დასაქმების მიმართულებით ვიცი რაღაც კონკრეტულ ქვეყნებთან მიდის მოლაპარაკებები და ამ შედეგებსაც იმედია გვექნება მალე და შევაჯამოთ, რაც ალბათ ხელსაც შეუწყობს უფრო მეტად ამ არასასრული ტენდენციის შეცვლას და სხვა მიმართულებით თანამშრომლობის გაღრმავებას. ანა კაკუშაძე, მიგრაციის საერთაშორისო ორგანიზაციის გაეროს მიგრაციის სააგენტოს წარმომადგენლის მისიის წარმომადგენელი სტუმრობდა უბრალოდ საქმიანი დილის ეთერში. მადლობა თათია, შენ და შენ სტუმარს საინტერესო საუბრისათვის და ყველა იმ ინფორმაციის ერთად თავმოყრისათვის, რომელიც მათ შორის ამიგრაციასთან დაკავშირებით და ვიზა ლიბერალიზაციის შემდეგ ქართულების ქვეყნიდან გასვლასთან დაკავშირებით არაერთგვაროვნად ვრცელდება ხოლმე ხშირ შემთხვევაში. მადლობა კიდევ ერთხელ საინტერესო ჩართვისთვის და ამ მიმოხილვისათვის. სარეკლამო პაუზა გველოდება და რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით.
სკверაზე მდებარე საგამოფენო სივრცემდე სახელოსნო გალერეა ვერა ხელოვნების მოყვარულებს ძალიან სასიამოვნო სიახლე შესთავაზა. განახლებული სერვისით ხელოვნების ნიმუშებზე წვდომა უფრო ხელმისაწვდომია. ერთი შეხედვით სფეროსთვის უჩვეულო შეთავაზება გალერეის მესვეურებისათვის საინტერესო წამოწყება და მყუდრო გარემოში გამორჩეული არჩევანისთვის განსაკუთრებული პირობა. სიახლეზეც და კიდევ ძალიან ბევრ საინტერესო მიმართულებაზეც, რომელიც გალერეა ვერეს და მის ტრადიციულ სტუმრებს უკავშირდება, ვინ თუ არა ნინი მოგურაშვილი სტუმართან ერთად ისაუბრებს. ნინი, მოგესალმები და მივესალმები შენ სტუმარს. მოგესალმები ანა, მივესალმები ჩვენ მაყურებელს. ხელოვნების ნიმუშების შეძენა თითქოს მოდას ცდება და ერთი შეხედვით მხოლოდ გამორჩეულთა შესაძლებლობის სფეროშია. სინამდვილეში კი ყველაფერი ბევრად მარტივად არის და როცა გალერეა ფეხს თანამედროვეობას უწყობს და მყიდველთა ინტერესს არასდროს ივიწყებს. სიახლე და გამოცანის პასუხი განმადებაშია, რომელიც გალერეა ვერეს დამფუძნებელმა ყველა პარტნიორისთვის ხელმისაწვდომი გახადა. რატომ და როგორ ამას დავად ქეთევან გორგაძე მოგვიყვება, რომელიც უკვე სტუდიაში შემოგვერთდა და მოგესალმებით ქეთევან, მადლობა სტუმრობისთვის. მადლობა თქვენ ამ თემით დაინტერესებისთვის. მადლობა. მოდით პირდაპირ პირველი კითხვა მარტივად შეძენის ხერხით დავიწყოთ. რაც გულისხმობს განვადებას და რომლითაც ჩვენ მომხმარებლებს და ხელოვნების ტილოების მოყვარულებს გვაქვს შესაძლებლობა რომ ნებისმიერი მხატვრის თუ ფასის ტილო შევიძინოთ და ნამუშევარი. რატომ გახდა ზოგადად საჭირო აი ამ პრაქტიკის გამოყენება, განვადების გაჩენა ამ სფეროში და იგივე პრაქტიკა თუ აქვს უცხო ქვეყნებს? პირველ რიგში დავიწყოთ იქით, რომ ეს ძალიან მოთხოვნადი თემაა დღეს. სახელოვნებო ბაზარი იზრდება და შესაბამისად მომხმარებელს უნდა შეუქმნათ სრული კომფორტი იმისათვის, რომ შეიძინონ თავისთვის საყვარელი ნამუშევრები მათი მხატვრების. საქმე იმაშია, რომ ყველა გალერეა გარკვეულწილად უწყობს თავის მომხმარებელს ხელს გადახდასთან დაკავშირებით, მაგრამ ის, რომ ჩვენ სრულად მოვარგოთ ჩვენ შემოსავლებს შენაძენის გადავადება, ასე ვთქვათ, ეს მხოლოდ საბანკო სისტემით იყო შესაძლებელი. მე ძალიან დიდი მადლობა მინდა TBC ბანკს ამ პროექტის მხარდაჭერისთვის უთხრა, იმიტომ რომ ეს ტექნოლოგიების დანერგვა ზუსტად მოიცავს ამ სფეროს განვითარებას. მე დარწმუნებული ვარ, რომ აუცილებლად სხვა გალერეებიც ისარგებლებენ მსგავსი სერვისით, უბრალოდ რაღაცნაირად ისე მოხდა, რომ ჩვენ ვართ პირველები, ვინც ეს პროდუქტი შევთავაზეთ მომხმარებელს. ქალბატონი ქეთევან, მესმის განვადება ერთის მხრივ ძალიან მოსახერხებელია, როცა ნამუშევრის შეძენა გინდა. თუმცა რეალურად ნამუშევარი ხომ არ არის რაღაცა გარდაუვალი საჭიროების მქონე ნივთი და თან როცა ინვესტიციაზე ვსაუბრობთ და ინვესტიცია გვინდა ჩავდოთ ნამუშევარში, ამ შემთხვევაში თვითღირებულებაზე მეტს ვიხდით საბოლოო ჯამში, ხო განვადების შემთხვევაში? ბანკი ამ შემთხვევაში სთავაზობს 0%-იან განვადებას, ანუ საბანკო სისტემით 100 არის დანერგილი, ანუ გარკვეულ ხარჯებს გალერეა იღებს თავის თავზე. თუმცა მოდით ესე ვთქვათ, თქვენ თვლით, რომ ეს არ არის ყოველდღიური მოხმარების საგანიან პროდუქტი, ხო? მაგრამ არიან ადამიანები, ვისთვისაც ეს ნამდვილად ყოველდღიურობაა და კოლექციონერებისთვის რა თქმა უნდა და თქვენ მოხვედით გამოფენაზე ან თუნდაც გალერეაში სტუმრად და ნახეთ ნამუშევარი, რომელიც იმ წუთას მოგეწონათ, მაგრამ არ ხართ ამ წუთას მზად მის შეძენისთვის, ხო? ანუ ეს გაძლევთ იმ კომფორტს, რომ თქვენ იმ წუთას შეიძინოთ ეს ნამუშევარი და შემდეგ უკვე გადაიხადოთ ეტაპობრივად თქვენი შემოსავლების და ეს ამდენად მოსახერხებელია თავად ნამუშევრის ავტორისთვის. ანუ გალერეა უხდის სრულად თანხას ავტორს წინასწარ და მერე უკვე გალერეის ანგარიში იფარება ნაწილობრივ განვადების პირობების თანახმად თუ? თანხმების საფუძველზე, იმიტომ რომ არსებობენ მხატვრები, რომლებთანაც გალერეა უკვე წლებია თანამშრომლობს და მათთან რა თქმა უნდა სხვა ტიპის ურთიერთობები არის ჩამოყალიბებული. არსებობს კერძო კოლექციონერები, რომლებიც ასევე მოგმართავნით ხოვნით, რომ მათი ნამუშევრების რეალიზაცია მოხდეს და შესაბამისად ეს უკვე ურთიერთშეთანხმების საფუძველზე, ანუ ნამუშევარი თუ არის რეალიზაციაზე გალერეაში, შესაბამისად თანხის გადახდის შემდეგ იფარება მისი ღირებულება და თუ ვთქვათ გალერეის საკუთრება, ამ შემთხვევაში უკვე ჩვენ ვართ სრულად პასუხისმგებელი. გალერეა ვერა მე ვიცი რომ ძალიან ეხმარება ესე რომ ვთქვათ თანამედროვე მხატვრებს რეალიზაციაში და იმისთვის რომ გავიცნოთ ყველა. რამდენად როგორ ვთქვა, ანუ რა არის ის საბოლოო ფასი გალერეაში, რომლის გამოც თუნდაც გახდა საჭირო განვადება და ზოგადად საიდან იწყება ფასები, ანუ მომხმარებელი როცა მოდის ან თუნდაც ონლაინ ათვალიერებს თქვენ გალერეას? დიახ, რაც შეიძლება საბასო სეგმენტი, მოდით ესე განვიხილოთ, ხო? ანუ ძირითადად ახლა თქვენი შეკითხვის აზრი ეს იყო. 100 ლარიდან, მოდით ესე ვთქვათ, შესაძლებელი არის ჩვენთან შეძენა ნამუშევრის, ეს შეიძლება იყოს გრაფიკული ჩანახატი, ვთქვათ, რომელიმე ძალიან ცნობილი მხატვრის, ან ვთქვათ, რა მოყავზე შესრულებული პატარა აკვარელში, ვთქვათ, პეიზაჟი ან ნატურმორტი, ამას არ აქვს მნიშვნელობა ყოველ შემთხვევაში ჩვენ საფასო სეგმენტს ძალიან ფართოდ ვაწვდით მომხმარებელს, რომ თუნდაც სასაჩუქრეთ, დიახ, თქვენ გჭირდებათ საჩუქარი და შეიძინოთ, ვთქვათ, რაღაც მისაღებ ფასად ძალიან გემოვნებიანი და ხელოვნების ნიმუში.
დარწმუნებული ვარ მაყურებელს კიდევ უფრო მეტად დაინტერესებს გალერეა ვერეს სპეციფიკა. როგორი არის კონცეფცია მაყურებელს რო ვუთხრათ, ანუ დამთვალიერებელი მოდის ადგილზე ათვალიერებს შეგვიძლია რამდენიმე მხატვრის ერთ სივრცეში ნახვა თუ ასევე ონლაინ სივრცეშიც შესაძლებელი თუნდაც ყიდვა და ასევე დათვალიერება. გიპასუხებთ, ესე იგი, პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ გალერეა ამ ეტაპზე გაიარა რებრენდინგის პროცესი. ანუ გალერეა სრულად არის განახლებული, ჩვენ ვართ განვითარებაზე ორიენტირებული გალერეა და შესაბამისად ამ წუთას არის პროექტები, რომლებიც არის დაგეგმილი, ახლა ჩვენ ამ სივრცეში ყველაფერზე ვერ ვისაუბრებთ, მაგრამ ამ წუთისთვის ჩვენ დავნერგეთ ონლაინ გაყიდვების სერვისიც, ანუ საიტიდან მომხმარებელს შეუძლია საიტიდან თუ სოციალურ Facebook-ის საიტიდან შესაძლებელია როგორც ონლაინ განმადების საშუალებით, ასევე პირდაპირ შესყიდვით ნამუშევრის. რაც შეეხება უშუალოდ გალერეას, გალერეა მდებარეობს ვერაზე, სახელწოდებაც ანუ მიუთითებს ამას. და თქვენ შეგიძლიათ მობრძანდეთ გალერეაში, დაათვალიეროთ ნამუშევრები, ეს არის ჯგუფური გამოფენა, მუდმივი ექსპოზიცია, თუმცა ჩვენ ავირჩიეთ მეორე მიმართულებაც, ეს არის პერსონალური გამოფენების მომზადება ჩვენს სივრცეში უკვე, ჩვენ უკვე ამისთვის მზად ვართ და შემიძლიათ ავაანონსო უახლოესი გამოფენა, ეს არის 11 თებერვალს გელაპატიაშვილის ისტორია და ქუდები, მე ამთვალიერებელს პირდები ძალიან საინტერესო გამოფენას. ძალიან სხვაგვარად დაინახავთ მხატვარსაც, გაიცნობთ, რომელიც უკვე 30 წელია საქართველოში არ ცხოვრობს და ეს ერთგვარი მისი დაბრუნება. ძალიან საინტერესო გამოფენა გელოდებათ, გეპატიჟებით ყველას. გამოფენა იქნება თუ გამოფენა გაყიდვა? გამოფენა გაყიდვა, რა თქმა უნდა, დიახ, გამოფენა გაყიდვა. ჩვენ უკვე ორი პროექტი გქონდა მიმდინარე წელს, პირველი იყო ჟანრი ლოლაშვილის გამოფენა სირკ ფაქტორი სტუდიოსთან ერთად, მათთან თანამშრომლობით და შემდეგი იყო ქეთი დავლიანიძის გამოფენა, რომელიც უკვე ჩვენ სივრცეში განხორციელდა, გამოიფინა მისი ნამუშევრები შოკოლადი ნაღებით და ვთვლი, რომ ორივე პროექტი ძალიან წარმატებული იყო. გადაბატონო ქეთი, დაახლოებით რამდენი ხანია რაც გალერისტობას მიიღავით ხელი ესე რომ ვთქვათ და როცა გადაწყვეტ გალერისტობა, ანუ რა იყო ის მამოძრავებელი ძალა? ეს იყო ბიზნესის კეთება ამ მიმართულებით თუ უფრო მეტად ხელოვნების სიყვარული? ყველაზე ნაკლებად გალერისტად აღვიქვავს საკუთარ თავს, იმიტომ რომ აქ ისეც რაღაცა გარკვეულწილად კიდევ სხვა პასუხისმგებლობაა. თუმცა სახელოსნო, რომელიც ჩვენ გვაქვს უკვე 15 წელია, 15 წელზე მეტია რაც არსებობს, თავიდან უფრო სახელოსნოს კუთხით მუშაობდით, შემდეგ მხატვართან ურთიერთობა მოიტანა ის, რომ განვითარდა გალერეა და დღეს როგორც გითხარით, რებრენდინგის შემდეგ გაჩნდა ახალი პარტნიორი ბიზნესში და სრულიად სხვაგვარად მუშაობთ, უკვე სხვა პროექტებს გეგმავთ. ანუ ეს არ მოიცავს მხოლოდ ადგილობრივ ბაზარს, რა თქმა უნდა, ჩვენ გეგმავთ, რომ ქართველი მხატვრები წარვადგინოთ ევროპულ ბაზარზეც, ამისთვის უკვე გარკვეული სამუშაოები ტარდება და მე აუცილებლად პირდებით რომ დავაანსო ერთ თქვენი ეთერით. მადლობა და თავად გალერისტობა თუ არის თქვენი აზრით ეს მომგებიანი ბიზნესი, ესე რომ ვთქვათ? ნებისმიერი ბიზნესი ალბათ მომგებიანია თუ სწორად მიუდგები და სწორად წარმართავ. ზოგადად სახელოვნებო ბიზნესი ცოტა ფრთხილია, ესე ვიტყოდი, არსებობს ძალიან დიდი სახელოვნებო სკოლა ქართული, რომლებიც ძალიან ღვაწლმოსილია და ჩვენ ამ საქმეს ძალიან დიდი სიფრთხილით ვეკიდებით და ფეხდაფეხ მიყვებით, რა თქმა უნდა, ამ ყველაფერს შესაბამისად ახალგაზრდა მხატვრებიც, ხო, რომლებსაც ვთქვათ, ჩვენ უნდა მოვკიდოთ, ასე ვთქვათ, ხელი და მათთან ერთად გავიაროთ ეს განვითარების გზა, ძალიან რთულია და საფრთხილო, ხო? რაღაც საუბრობთ ნიჭზე, რომელიც საბოლოო ჯამში უნდა ჩამოყალიბდეს ხელოვნების ნიმუშად და დიდ ხელოვნებად. ამიტომ ეს გზა ერთად უნდა გაიაროს გალერიამ განვითარების მხატვართან ერთად და ეს დიდი პასუხისმგებლობაა, რა თქმა უნდა. თავისთავად. მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. გელოდებით, როგორც თქვენ თქვით, რომ საქმიანი დილაში დაანონსებთ, რას გეგმავს გალერეა ვერე, მადლობა და გალერეა ვერე უკვე ნამუშევრების და ხელოვნების მოყურებს თავაზობს, რომ ინვესტიცია განმადებითაც კი გააკეთონ სამომავლოდ. ქეთევან გორგაძე გალერეა ვერეს დამფუძნებელი სტუმრობდა საქმიანი დილას. და მადლობა მას ამისათვის, მადლობა ნინი ლუნგურაშვილს ამ თემის საქმიანი დილის მაყურებლისთვის გაზიარებისათვის. ჩვენ კი კიდევ ერთი სარეკლამო პაუზა გულდება, თუმცა იქამდე გრძელვადიანი ამედის პროგნოზს უნდა გადავხედოთ. ამედის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის.
დღის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ზრდას მიერ მხარდაჭერილი ქართული ტუროპერატორები ნიუ-იორკ ტაიმსის მიერ ორგანიზებულ ტურისტულ გამოფენაზე წარდგნენ. ზრდა საქართველოს ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციასთან და 6 ადგილობრივ ტუროპერატორთან თანამშრომლობით ხელს ახალი ტურისტული პროდუქტების მთელი ციკლის შექმნას უწყობს და შემუშავებას მათ პოპულარიზაციასთან ერთად როგორც ადგილობრივ, ისე საერთაშორისო ბაზარზე. ქართული ტუროპერატორები ამერიკაში, ნახოთ მარიამ ადამიანის სიუჟეტში, რომელშიც გამოყენებულია ამერიკის ხმის მასალები და მადლობა მათ ამისთვის და პარტნიორობისთვის. ჩრდილოეთ ამერიკის მასშტაბით უდიდესი გამოფენა ბაზრობა ნიუ-იორკში უკვე მე-19-ად გაიმართა. განსაკუთრებული კი წელს იმით იყო, რომ ორიგინალური ფორმითა და სრულიად ქართული ხასიათით ქართული ანბანიც იყო წარმოდგენილი. უფრო კონკრეტულად კი USAID-ის ზრდასა და საქართველოს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელშეწყობით 6 ქართველი ტუროპერატორი შოურუმში მონაწილე 560 საერთაშორისო კომპანიის გვერდით 30,000-ზე მეტი დამთვალიერებლის წინაშე წარსდგა. საქართველოსა და ქართულ ტურპროდუქტებს ასევე მიეცათ შანსი პარტნიორობა დაემყარებინათ ადგილობრივ თუ სხვა ქვეყნიდან ჩამოსულ შოურუმში მონაწილე კომპანიებთან და სააგენტოებთან. რეალურად ცნობადობაც არის საქართველოს შესახებ, ან უმეტესობა, ვინც მოდიოდა ჩვენ სტენდზე, იცოდა ეს საქართველოს სად იყო, რომ მდებარეობს ევროპაში. და ძირითადად დავამყარეთ კონტაქტი ძალიან ბევრ ტურისტულ კომპანიებთან, იმიტომ რომ 3 დღის განმავლობაში ხვდებოდით ძალიან ბევრ კომპანიას და გამოიკვეთა 3 ძირითადი პროდუქტი, რომელიც აინტერესებთ ამერიკელ ტურისტებს. ეს არის კულტურული ტურები, არის სათავგადასავლო ტურები, ღვინის ტურები ძირითადად. ნიუ-იორკ ტაიმსის travel show 3 დღის განმავლობაში გრძელდებოდა, ხოლო საქართველოს ბრინჯაოს სპონსორის სტატუსით იყო წარმოდგენილი, რაც იმას ნიშნავს, რომ ჩვენი ქვეყნის სტენდი განთავსებული იყო სპონსორების ჰოლში. გამოფენის შესასრულთან ახლოს და ხელსაყრელი ადგილმდებარეობის გამო საკმაოდ დიდი რაოდენობის ვიზიტორების მიღება შეძლო. გარდა ამისა, საქართველოს რეკლამა განთავსდება ნიუ-იორკ ტაიმს მეგაზინშიც. ეს ყველაფერი კი საქართველოს ცნობადობის ამაღლებას ემსახურება. 2018 წელს 600-ზე მეტი ვიზიტორი ყავდა საქართველოში ამერიკიდან, იმის და მიუხედავად, რომ არ გაგვიწევია არანაირი მარკეტინგული აქტივობები. ამის შედეგად გადავწყვიტეთ, რომ უფრო ჩავერთოთ ამერიკის ბაზარზე და მოლოდინი გვაქვს დაახლოებით 5-ჯერ მეტი 2019-ისთვის. ნიუ-იორკ ტაიმსის travel show ეს არის გამოფენა, რომელშიც ყოველწლიურად 150-ზე მეტი ქვეყნის 600-მდე წარმომადგენელი მონაწილეობს და ტურისტული ინდუსტრიის წარმომადგენლებს, ასევე მოგზაურობით დაინტერესებულ ადამიანებს მთელი მსოფლიოდან იზიდავს. ამიტომაც წელს საქართველოს 2018 წლის რეკორდი უნდა მოხსნას და გაცილებით მეტი ტურისტი უნდა მიიღოს, ვიდრე ეს წინა წლებში ხდებოდა. ამრჩეულების შესაძლებლობაზე და სამომავლო გეგმებზე, პერსპექტივაზე და ყველა იმ გამოწვევაზე, რომელიც ამ ინდუსტრიას აქვს, მაია სიდამოიძე ელიას ბიზნეს სკოლის ტურიზმის ცენტრის ხელმძღვანელი ქეთი ჭურბურიძესთან USAID პროექტის ზრდა საქართველოში დირექტორის მოადგილესთან ისაუბრებს. მაია, მოგესალმებით და მივესალმებით. მოგესალმებით, დილა მშვიდობისა, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. ეს არ არის პირველად, როცა USAID ზრდა გვერდში უდგას ძალიან ბევრ ტურისტულ პროექტს, ჩვენ ვიცით, თუმცა ამერიკის ასე თქვენ მასშტაბური ნაბიჯების შესვლა ამერიკის ბაზარზე არის პირველად. როგორ გადაწყდა, რატომ ამერიკა, რატომ ეს კონკრეტულად ეს გამოფენა, როგორ ფიქრობთ, რა შედეგები შეიძლება ამ ყველაფერმა გამოიღოს ქეთი? მოგეხსენებათ, ჩვენ ძალიან აქტიურად თანამშრომლობდით ეს წლები ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციასთან და მათი გადაწყვეტილება იყო პრინციპში კონცენტრაცია გაეკეთებინათ ისეთი ქვეყნების მიმართულებით, რომ უფრო სხვა ტიპის ტურისტები შემოსულიყვნენ, უფრო ისეთები, რომლებიც დაინტერესებული არიან სხვა ახალი პროდუქტების გაცნობით და უფრო დაუშვათ სიახლე იქნებოდა ჩვენი ქვეყნისთვის ამ ქვეყნებიდან ჩამოსული სტუმრები და უფრო რომ გაზრდილიყო, რა თქმა უნდა, რაოდენობა მათი. როგორც აღნიშნეს სიუჟეტში, ამერიკიდან კი ნამდვილად არის ტურისტების რაოდენობა შემოდინება, ეს პოტენციალი მეტი არის გაცილებით დიდი და ეს შოუ ზუსტად იყო ძალიან კარგი შანსი იმისთვის, რომ ჩვენ დახმარებოდით გვეთანამშრომლა ადმინისტრაციასთან, დახმარებოდით ტურისტულ სააგენტოებს, რომ კარგად წარდგენიყვნენ ამ შოუზე პირველად
ასეთი გაფართოებული აუდიტორიის წინაშე და წარმოედგინათ ის ახალი ტურისტული პროდუქტები, რომლის შექმნაშიც ასევე ჩვენ დავეხმარეთ, ჩვენი საერთაშორისო ექსპერტის დახმარებით და სხვადასხვა ტრენინგების დახმარებით, რომლებიც 3 წლის განმავლობაში ქონდა დაგეგმილი და ვასრულებდით, ვატარებდით, ესე ვთქვათ, ადმინისტრაციასთან ერთად. შესაბამისად, აქ მოგვეცა ამ გამოფენაზე კარგი შანსი, რომ ეს პროდუქტები წარმოგვედგინა ჩვენი ტურისტული სააგენტოებისთვის. შანსი ყოფილიყო, რომ დაკავშირებოდნენ და ეს კონტაქტები დაემყარებინათ აი ამ თავიანთი კოლეგა სააგენტოებთან და უკვე ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ მომავალში, ახლო მომავალში უკვე ვიხილავთ უკვე მომრავლებულ რაოდენობას ტურისტების ამერიკიდან. მე უკავშირი თვითონ ტუროპერატორებისგან, მაგალითად, რა ტურისტული პროდუქტებით იყო უფრო მეტი დაინტერესება, რა მარკეტინგული შემდგომი აქტივობები შეიძლება მომავალში უფრო ეფექტური იყოს, რომ დღეს უკვე ტურიზმის ეროვნულმა ადმინისტრაციამ გაითვალისწინოს. კი, რა თქმა უნდა, ჩვენ ყოველთვის მუშაობთ ამ მიმართულებითაც, რომ გამოფენის ბოლოს ყოველთვის მივიღოთ, ესე ვთქვათ, კომენტარები, რეკომენდაციები მათი მხრიდან, ასევე ჩვენ გაუზიაროთ ჩვენი რეკომენდაციები ტურისტულ სააგენტოებს, რომ რაზე იყო გამახვილებული ყურადღება, რისი დანახვა უნდოდა იქ ხალხს, ანუ იმათ, ვისაც უნდათ, რომ საქართველოსთან აკეთონ ეს ბიზნესი, ანუ ჩამოიყვანონ უფრო მეტი ტურისტები. შესაბამისად, ძალიან პოპულარული იყო, როგორც სიუჟეტში აღნიშნეს, ძალიან პოპულარული იყო გასტროტურები, გასტრონომია ზოგადად ძალიან ესე ვთქვათ, უფრო და უფრო პოპულარული ხდება, განსაკუთრებით ესეთი მრავალფეროვანი კულინარია, როგორც ჩვენ გვაქვს, განსაკუთრებით რეგიონებში წარმოდგენილი, ასევე სათავგადასავლო ტურიზმი ძალიან დიდი ყურადღება ექცევა და ეხლა ვფიქრობთ, რომ ჩვენ უკვე დავეხმაროთ, შემდეგი ეტაპი იქნება ტურისტულ სააგენტოებს, დავეხმაროთ ზუსტად ისე მოამზადონ ეს პაკეტები და ისე მოხდეს მათი შეთავაზება აი ამ უცხოელი ტურისტული სააგენტოებისთვის, რასაც ისინი რეალურად ითხოვენ, რომ მაქსიმალურად სწრაფად და ეფექტურად მოხდეს მათთან კონტაქტების დამყარება და უკვე ტურისტების ხილვა საქართველოში ამ სეზონზე. კი ბატონო. როგორ ფიქრობთ, თვითონ ანუ ნიუ-იორკის ბაზარზე იყო კონკრეტულად, ანუ ამერიკის ბაზარზე იყო ორიენტირებული უფრო ეს გამოფენა თუ ასევე სხვა ქვეყნებიც მონაწილეობდნენ და სხვა ქვეყნებთანაც იყო გაკეთებული? იცით, ძალიან მასშტაბური გამოფენა ეს და როგორც სიუჟეტშიც ითქვა 155-ზე მეტი ქვეყანა იღებს აქ მონაწილეობას და ესე ვთქვათ, კარგი შანსია, რომ ქვეყნები წარმოჩინდნენ იქ მსოფლიოს წინაშე და ზუსტად ამიტომაც იყო მნიშვნელოვანი თუნდაც ის, რომ სადგან ლაგდა ეს ჩვენი სტენდი, ტურისტული ადმინისტრაციის დამსახურება, ეს რომ ძალიან კარგი ლოკაცია იყო, ბრინჯაოს სპონსორებად წარსდგენით დღეს და ასევე იყო ძალიან საინტერესო, რაც მომავლისთვის გასათვალისწინებელია გამოფენას ახლავს ხოლმე ძალიან საინტერესო სესიები. სადაც უფრო დეტალებზე მიდის საუბარი, რაშიც მომავალშიც გვინდა, რომ ასევე ჩვენმა ტურისტულმა სააგენტოებმა სხვა შოუებში მიიღონ მონაწილეობა. იქ კიდე უფრო დეტალებში შედიან დამსწრე აუდიტორიის წარმომადგენლები, სპიკერები და უფრო მეტი საკითხი არის განხილული და ძალიან საინტერესოა ისიც, რომ ასეთ ერთ-ერთ სესიაზე, რომელსაც დაახლოებით 2-3000-მდე ადამიანი ესწრებოდა, იმ სესიაზე ითქვა და დასახელდა საქართველო როგორც ერთ-ერთ ყველაზე საინტერესო ადგილად, ტურისტულ ადგილად ახალი მიმართულება ძალიან ბევრისთვის და აინტერესებთ ეს სიახლე და კი და ეგზოტიკაც არის რაღაცნაირი უფრო საინტერესო ახალი გამოცდილება და ამიტომაც არის რომ დაახლოებით 15-16 სააგენტო უკვე რომელმაც გამოთქვა სურვილი თანამშრომლობაზე ჩვენს ქართულ ტუროპერატორებთან უკვე ძალიან მნიშვნელოვანი და კარგი შედეგია და იმედია რომ ეს გაღრმავდება კიდევ უფრო ტრადიციად იქცეს რომ ყოველ წელს საქართველოს წარსდგეს ამ გამოფენაზე. კი, ვფიქრობ ძალიან საინტერესო იქნება სისტემატიურობას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა და ამიტომ ვფიქრობ რომ ადმინისტრაციის მიზანიც ეს არის და იმიტომაც სწორად შეირჩა გარკვეული ქვეყნები, რომელ ქვეყნებში გაკეთდეს აქცენტი და სად გამოიფინოს ქვეყანა როგორც ეს ერთ-ერთი ტურისტული დიდი პოტენციალის მქონე ქვეყანა. არ შემიძლია ასევე ვკითხო, ვიცი რომ ბოლო თვეების განმავლობაში თქვენ აქტიურად მუშაობდით DMO-ების დაარსებასთან დაკავშირებით და მაინტერესებს როგორ ჩაიარა ამ ყველაფერმა და როდის და რომელ რეგიონებში გაკეთდა. კი ბატონო, ესეც ძალიან ესეთი სისტემური მუშაობის საფუძველზე მოხდა, რომ მივედით ზუსტად იქამდე, რომ რამდენიმე თვის წინ, 2 თვის წინ სულ დავარეგისტრირეთ პირველი ესეთი ადგილობრივი მართვის ორგანო, რომელსაც Destination Management ორგანიზაცია, ანუ DMO-ს ეძახით შემოკლებით, კი, და სამეგრელოში
ოფისში დავარეგისტრირეთ უკვე. ეხლა უკვე ხდება იქ ამ ეგრეთ წოდებული DMO-ს ჯგუფის აყვანა, ესე ვთქვათ, თანამშრომლების, რომლებსაც იქ ადგილობრივი მუნიციპალიტეტის და ასევე კერძო სექტორის თანამშრომლები მიიღებენ მონაწილეობას. მეორე არის სამცხე-ჯავახეთი, რომელიც ასევე თითქმის დარეგისტრირებულია და იქაც მიმდინარეობს იგივე პროცესები. ტურისტული ადმინისტრაციის მხრიდან კახეთში და იმერეთში მუშაობენ ისინი და თავის მხრივ იქაც დარეგისტრირება და ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ასევე შიდა ქართლიდანაც წამოვიდა ძალიან დიდი ინტერესი, რომ იქაც მოხდეს ესეთი მალე უნდა ველოდოთ კიდევ და ამას ეს უკვე კიდე ახალი ნაბიჯი იქნება. DMO-ები ფაქტობრივად რაღაც დეცენტრალიზაციის ერთ-ერთი პროცესია, რაც ხელს უწყობს, რომ ადგილობრივებმა გადაწყვიტონ. კი, ნამდვილად და ზუსტად ეს იქნება, რომ მე შემდეგ გამოფენებზე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ უკვე რეგიონები წარსდგებიან და რეგიონი აი ეს იქნება ძალიან საინტერესო და სიახლე ჩვენი ქვეყნისთვის. და გარკვეული ფუნქციაც რომ გავაგებინოთ ჩვენს მაყურებელს, რა ფუნქციები ექნება ამ DMO-ს? DMO-ს ადგილობრივი მართვის ორგანოს, ესე ვთქვათ, პირველი ფუნქცია ის არის, რომ დეცენტრალიზებულად იქნება ეს მომსახურება, სერვისი, რასაც DMO შეასრულებს ადგილობრივი ტურისტული ორგანიზაციებისთვის, ყველა იმ კომპანიისთვის, რომელიც ტურიზმში არის ჩართული და მისი ძირითადი ყველაზე მთავარი ფუნქცია იქნება, რომ რეგიონის პოპულარიზაცია მოახდინოს სხვადასხვა ინსტრუმენტებით. ეს იქნება მარკეტინგული საშუალებები, ეს იქნება გამოფენებზე, რა არის რეგიონისთვის პრიორიტეტი, თუნდაც ტურისტული ინფრასტრუქტურის მიმართულებით, ყველაფერი ამაში. ეს იქნება ორგანო, რომელიც რეალურად იქნება კავშირი მთავრობასა და კერძო სექტორს შორის, რომ პრიორიტეტების განსაზღვრა უფრო სწორად მოხდეს. შემდეგ ამ პროექტების, რომელიც პრიორიტეტულ პროექტებად დასახელდება, განხორციელება, რომ რეგიონები უფრო მოძლიერდნენ როგორც ტურისტული ცალკეული ესეთი ადგილები და მათი პოპულარიზაცია მოხდეს მაქსიმალურად. დიდი მადლობა ქეთი, ძალიან მიხარია რომ ამდენი წინსვლა გაქვთ ტურისტული პროექტების კუთხით, დაწუნებული ვარ კიდე გიხილავთ ამ ეთერში ახალი პროექტებით, მე კი მაყურებელ შემდეგ სამშაბათამდე დამშვიდობები ტურიზმის რუბრიკით. მადლობა მაიას და მის სტუმარს, მაია სიდამუიძე, ილიას ბიზნეს სკოლის ტურიზმის ცენტრის ხელმძღვანელი, ქეთი ჭუმბურიძის USAID პროექტის და საქართველოში დირექტორის მოადგილეს მასპინძლობდა. ძალიან საინტერესო პროექტზე ვსაუბრობთ. კიდევ ერთხელ მადლობა მინდა უთხრა ამერიკის ხმას იმ შესაძლებლობისათვის, რომ გქონდა ჩვენს საშუალება, რომ საქმიანი დილის მაყურებელს გაგვეზიარებინა მარაჩვეულებრივი პროექტის შესახებ, რომელთაც ამერიკის შეერთებულ შტატებში ტუროპერატორებისათვის ძალიან საინტერესო პრეზენტაცია და სამომავლო გეგმების წარდგენა მოხდა. ამით კი საქმიანი დილას ვასრულებთ, ბედნიერ დღეს გისურვებთ და რა თქმა უნდა გიტოვებთ ანოს, რომ აუცილებლად უნდა დავადოთ საქმის კურსის ეთერს, რომელსაც ბექაბაციკაცი გაუწყობა. რამდენიმე წუთში კი ტელევიზიის ეთერში უკვე დღის ამბები დაიწყება.